მოგესალმებით დიდი მადლობა მოგზაურობისთვის მოგეწარმოგიდგენ ჩვენს პროექტს ეს გახლავთ შეხვედრი საბაბი ეს არის პრემია ლიტერატურული პრემია საბას ყოველთვიური საჯარო ლექციები უმაღლეს სასწავლებლებში და მასტერ კლასები ამასთან ერთად თუ კი დაინტერესებულები იქნებით პრემია საბას ლაურეატებს და არ ხართ შემოქმედებითად მოტივირებული ასევე მასტერ კლასებით შედის ამ ჩვენს პროექტში მასტერ კლასების ციკლით და პრემია საბას ლაურეატებს და ნომინანტები ჩაგიტარებენ საჯარო ლექციებს ეს სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში მოხდება ამჯერად ვესტუმრეთ თქვენს უნივერსიტეტს და დიდი მადლობა ყურადღებისთვის დიდი მადლობა ბატონ ლევან ბერძენიშვილს რომ გამონახა ესეთ რეჟიმში დრო და მოვიდა ჩვენთან ჩაერთო ამ პროექტში ლექციის შემდეგ თუ კი იქნებით დაინტერესებული პრემია საბას აქვს შემოთავაზება სტუდენტებისთვის ის თავაზობთ და დარეგისტრირდეთ ელექტრონულ გამომცემლებად თუ კი ვინმე წერთ ხართ მოკლედ პოეზიას პროზას და სურთ გამოსცეთ თქვენი წიგნები ელექტრონულად დაგეხმარებით ტექსტების რედაქტირებაში ყდის დამზადებაში მის ატვირთვაში და ნუ თქვენ გეკნებათ შესაძლებლობა თქვენი წიგნები უკვე ელექტრონული წიგნები გაყიდოთ საბა კომჯიზე და ავტომატურად მოხდეთ პრემია საბას ლონგლისში უკვე გახდეთ კონკურსის მონაწილეები მოკლედ პრეზენტაცია შემდეგ საჯარო ლექციის შემდეგ წარმოგიდგენთ ამჯერად სიტყვას უთმოთ ბატონ ლევანს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მადლობა მე მაქვს ერთი კითხვა დრო როგორ გვაქვს თქვენ როგორ ანგარიშობთ მითხარით ტრადიცია რა არის ხა მაგის მიხედვით აგეწყობთ არა მე როგორც თქვენი თქვით ისე აგეწყობთ 3 საათამდე გვაქვს დრო თქვენ კი ბატონო კარგი მაშინ მე ცოტა დროს დავტოვებ ბოლოს იმისთვის რაც თქვენ ბრძანეთ და სულ ცოტა დროს დავტოვებ შეკითხვებისთვისაც ამიტომ დავიწყებ თქვენის ნებართვით საუბარს ლიტერატურაზე მე საერთოდ მინდა გითხრათ რომ პირველი სიტყვა მინდა უთხრა მადლობის სიტყვა საბასაც და განსაკუთრებით ტიბისი ბანკს იმისთვის რომ ლიტერატურაზე ხარჯება ამდენი დრო, ენერგია, ფინანსები საბას პრემია გახდა ძალიან სერიოზული შემადგენელი ჩვენი როგორც ლიტერატურული ესე კულტურული და მე ვიტყოდ სოციალური ცხოვრებისა, იმიტომ რომ საბა ამკვიდრებს ახალ სტანდარტს. მე გივზივარ თქვენთან ერთად, მაგრამ თუ საჭირო იქნება მომენტებში წამოდგები ხოლმე რაღაც სერიოზულ რამეს თქმას თუ დავაპირე, შეიძლება წამოვდგე, არ გაგიკვირდეთ ესე. და ახლა ეს მომენტია სწორედ რომ ფეხზე უნდა დგებოდე, მაგრამ ჯერ არ ვიზამამას, საქმე ის არის რომ საბა ამკვიდრებს ახალ სტანდარტს და ეს ახალი სტანდარტი გახლავთ ის რომ წერალი ფორმაში უნდა იყოს არა ზოგადად, არამედ ყოველწლიურად. დაახლოებით ისე როგორც სტუდენტი. ანუ ადრე როგორი იყო მწერლობა? ადრე მწერლობა იყო ასეთი, დაწერდი ერთ მაგარ რომანს და მე რა შეიძლება საერთოდ არაფერი არ გაიკეთებინა. ამას წინას გარდაიცვალა ერთი მასეთი მწერალი, რომელმაც 1950 წელს დაწერა მაგარი რომანი. მე დაწერა პატარა მოთხრობები, მე რასაკეთებდა? აი 60 წელი აზზე არ ვიყავით რასაკეთებდა, იმიტომ რომ დახურა თავისი ცხოვრება, არ შეუშვა ჟურნალისტები, ვერაფერი ვერ გავიგეთ და ბოლოს გარდაიცვალა და ხალხმა თავში შემოერტყა ხელი, ეგ ცოცხალი ყოფილიო. ეს რამდენი წელი ლაპარაკი არის ძალიან დიდ ამერიკელ მწერალზე, რომელმაც თავის დროზე დაწერა საკულტო რომანი თამაში, ну, ძველი ქართული თარგმანი ამოდა თამაში ჭვავის ყანაში. ახალი თარგმანი სხვა რამეს ამ საერთოდ ძნელია მაგის გადმოცემა, იმიტომ რომ იგულისხმება თამაში ჭვავის ყანაში უფსკრული სპირას, ანუ სახიფათო თამაში არის ჭვავის ყანაში. ეს თქვენი თანატოლებზე და უფრო ახალგაზრდა მაწილზე არის საკულტო რომანი არის უნიშნულოვანესია, მაგრამ მისმა ავტორმა ჯერომ სელინჯერმა პრინციპში სხვა არც არაფერი ასეთი სერიოზული არ დაწერა. მეცაც გეტყვით, ამას წინათ 13 აპრილს ამ თვეში გარდაიცვალა ნობელის პრემიის ლაურეატი გიუნტერ გრასი, რომელსაც უამრავი რამ დაწერა, მაგრამ ყველა მიცი ჩვენი ვრათ რომ პირველივე რომანი რომელიც დაწერა ისეთი აღმოჩნდა, მე შეიძლება არაფერიც არ დაეწერა და რა თქმა უნდა, როდესაც მასზეა საუბარი, სულ იქნება საუბარი იმ უცნაურ ნაწარმოებზე, რომელსაც ქვია თუნუქის დოლი. ანუ მწერალს აქვს ეს ფუფუნება, შეუძლია ერთი დაწეროს
და მე დაისვენოს ან არ დაისვენოს წეროს, მაგრამ ვერ დაწეროს ისეთი დონისა, ყველა ერთნაირად ვერ წერს და როგორც სახუმაროდ ამბობს ერთ-ერთი ჩვენი გადაცემა, ყველა გალაქტიონი ვერ იქნება. საბას პრემია კი გვაბრუნებს იმ დროში, როდესაც ყველა მწერალი, ყველა დრამატურგი, ყველა პოეტი ცდილობს, რომ მუდმივად ფორმაში იყოს და არ არსებობს საბას ლაურიატი ზოგადად, არსებობს საბას ლაურიატი ამ ადამ წლის. ანუ ის, რომ შარშან იყავი საბას ლაურიატი, არ ნიშნავს, რომ წელს ყველაზე მაგარი ხარ. ამიტომ ლაურიატებს ყოველ წელს უნდებათ ხოლმე ახალ-ახალი პრემიები. არ დაგიმალავთ და მე ვყოფილვარ საბას ჟიურიში და უნდა გითხრათ, რომ ეგ საშინელი სამუშაოა, იმიტომ რომ წელები ჯოვლებრივი ადამიანები არიან და რო გაიგებენ, ვინც ად არის და სხვა, ჩვენ საიდუმლოა სხვა, ჩვენი წლევანდელი შემადგენლობა თქვენ არ იცით, მე არ ვიცი, ვინ არიან, თქვენ არ ვიცით. მაგრამ შარშანდელი შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ შარშანს სწორედ მეც ვიყავი, ბოლოს ეს მჟღავნდება, გასაგებია, როდესაც აცხადებენ. ისე არ არის, რომ დაფარული იყოს, მაგრამ მჟღავნდება მას შემდეგ, რაც გამოცხადდება, გამარჯვებულები, ჩატარდება ეს ძალიან ხანდახან ზედმეტად პომპეზური გადაცემები ამ პრემიების. მაგრამ ჟიურის წევრების შესახებ მაინც სადღაც ვიღაცა რაღაცას იგებს და იწყება მათზე ჩვეულებრივი ზეწოლა. და მე წარმომიდგენია ანტიკურობაში, რომ ყოველწლიურად დიონისეს დღესასწაული იმართებოდა და იქ დრამატურგები, პოეტები, კომედიოგრაფოსები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ, ვინ იქნებოდა გამარჯვებული და ვინ დამარცხებული. წარმომიდგენია, იქ როგორი ზეწოლა ხდებოდა, ალბათ ხდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით კარგად ჩვენში რა ხდება. როდესაც პატარა ავტორები და პატარა ქვეყანა, პატარა ლიტერატურა შედარებით, ახლა წარმოიდგინეთ, როდესაც კონკურსში მონაწილეობს რომელიმე სოფოკლე, ევრიპიდე და ესქილე ერთდროულად. და როგორ გინდა გამარჯვებული გამოვლინო და სხვა და სხვა. მაშინ ითვლებოდა ასე, რომ ესქილე აი იმ წელს ძალიან მაგარი იყო, მაგრამ წელს უსტია. წელს ვერ გაიმარჯვა. სოფოკლე, რომელიც ძალიან მაგარია ზოგადად, წელს ვერ იმარჯვებს და შეიძლება ეს ამი მონაწილეობდა და სულ სხვა ვიღაცამ გაიმარჯვოს. და იმათ იციან, რომ გაისად კიდევ უფრო უნდა მოემზადონ, კიდევ უფრო მაგრად უნდა დაწერ. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ კომისიები, ჟიური არ ცდება. რა თქმა უნდა, ამას არ ნიშნავს. იყო შემთხვევა, როდესაც ევრიპიდეს აშკარად დიდი შედევრი, რომელიც დღემდე მისი მთავარი ნაწარმოებია და საერთოდ ერთ-ერთი მთავარი ნაწარმოებია მსოფლიო ლიტერატურაში და ჩვენ შეგვიძლია სიამაყით თქვათ, რომ მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი მთავარი ნაწარმოები არის ქართველ ადამიანზე დაწერილი. როგორც მე მიდის კითხვა, ადამიანია კი ის და საერთოდ რა ქალი იყო და სხვა, მაგრამ მედიამ ვერ გაიმარჯვა. მეცაც გეტყვით, იგი ჩაფლავდა. ანუ გავიდა მესამე ადგილზე, შორტლისტში სამი იყო და მესამეზე გასვლა, ეს იყო დიდი წარუმატებლობა, დიდი დამარცხება. და ევრიპიდემ ეს ძალიან განიცადა. ჩვენთან გაჩნდა ზუსტად ეგეთი გზნობა. ვიღაცას ეს აბა აქვს ორჯერ აღებული, მაგრამ წელსაც უნდა. და მე რო ვერ აიღებ, შეიძლება ფეისბუქში, ჩვენ ახლა იცით რა საშუალებები გვაქვს და ფეისბუქში შეიძლება ერთი შეიძლება ყველა წაშალოს იმ ჯიურიში იყოს. შარშან მოხდა მაგალითად. მე ვერ მოასწრო წაშლა, ისე აღმადგინა ესე იგი, მაგრამ იქვე დაიწერა, რომ ერთი ჟანგიანი სადღაცა კი მიგდია. ანუ აქვს აღებული. მაგრამ ის ადრინდელი აღარ მიაჩნია, ახალი უნდა. ეს რა თქმა უნდა სერიოზული ცვლილება არის. ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებაა და მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის, იმიტომ რომ წერლები, დრამატურგები, მთარგმნელები არიან მუდმივად გარკვეულ ფორმაში. ეს მიღწეული იქნა საკმაოდ მახვილ გონივრულად. საბას პრემია ეს არაა ნობელის პრემია. მოკლედ საბას პრემიას რომ მოიგებ, არ გამდიდრდები. გამარჯვებული მიიღებს 4000 ლარს, რაც არ არის ცუდი. მაგრამ ნობელის პრემია თქვენ იცით რომ $1,000,000 აღემატება და ცოტა უფრო უკეთესი არის ამ თვალსაზრისით. სხვა თვალსაზრისებზე მე არ ვილაპარაკებ. მაგრამ ნობელის პრემია ნიშნავს ამუდამოდ, რომ ეს მწერალი უკვე შეიძლება ასე ვთქვათ პროფესიული სფეროდან საერთოდ გამოვიდეს და მე დაანჩენი დრო მიუძღვნას მარტო შემოქმედებას ან არაფერიც არ დაწეროს და სხვა იყო ასეთ შემთხვევებიც.
იყო შემთხვევები, როცა ნობელის პრემიას აღიქვამდნენ როგორც სასიკტილო განაჩენს, რომ შენ უკვე ყველაფერი დაგიწერია, დაგიმთავრებია, აწი რაღა უნდა დაწერო, ეს ძალიან მტკივნეულად აღიქვა ზოგიერთმა მწერალმა. იყო შემთხვევა, როცა მწერალმა არ აიღო ნობელის პრემია ჟან-პოლ სარტრი, იყო შემთხვევა, როცა მწერალმა ვერ აიღო ნობელის პრემია ჩვენი საბჭოთა კავშირიდან, ეს იყო უდიდესი რუსი პოეტი და შესანიშნავი რომანის ექიმი ჟივაგოს ავტორი ბორის ლეონიდეს პასტერნაკი, ჩვენი დიდი მოამაგე საქართველოსი, რომელიც საქართველოს ქართულად ატარებდა სუფრებს და ვინც ვერ იტყოდა სწორ სადღეგრძელოს, აძევებდა პერიდელკინოს სუფრიდან და ვინც თვრებოდა და ქართული სიმღერა არიცოდა და შემდეგ, ძალიან სერიოზულად ჩვენი კაცი იყო, რომელმაც ერთხელ თქვა: მე, რომელმაც შევბედე ბარათაშვილს, გოეთეს და შექსპირს, ვერ შევბედე გალაკტიონს, რაც სხვა შორის იყო ტყუილი, ძალიან კარგად შებედავდა. უბრალოდ, როდესაც პასტერნაკი საქართველოს ჩამოვიდა, გალაკტიონს მეგობრების გარდა მტრები ჰყავდა და მტრებმა უთხეს, ეგო ანტისემიტიაო. შენზე თქვა კაკოიტა ჟიტ პრიეხალო. სხვა შორის შეეძლო ეთქვა, ქუთაისელი კაცი იყო. შეეძლო გალაკტიონს ესე თქვა, მაგრამ ვინც ამას ეუბნებოდა, ისინი ქუთაისლები იყვნენ, მოგეხსენებათ, მთელი ჩვენი ცისფერყანწელები, რომელთაც ცხოვრება გაატარეს გალაკტიონის ვანძღვაგინებაში. რაც ძალიან საინტერესო არის თავისთავად, იმიტომ რომ გალაკტიონი თავის ბიძაშვილს ზუსტად იმდენჯერ აღემატებოდა, რამდენჯერაც ის ქალებში დადიოდა და გალაკტიონი არა. მე მაქვს საიდუმლო ინფორმაცია ყველა პოეტისთვის და ყველა მწერლისთვის: ენერგია არის ერთი. მწერლობის ენერგია, სექსის ენერგია, სწავლის ენერგია არის ერთი. ან უძღნი მთლიანად ერთ-ერთ საქმეს, განაწილება არ მოსულა. პოეტი, რომელიც ამავე დროს არის დიდი ლოველასი და ქალთა გულების დამპყრობი და სხვა, უკვე შედგა, მოკლეს და მეტი აღარ იქნება, იმასაც მე მგონი აფრიკულმა წარმომავლობამ უშველა. პუშკინის გარდა ასეთი პოეტი ჩვენ არ ვიცით. როგორც წესი შესანიშნავი მაგალითია, ოღონდ მაგ უნდა პატარა შენიშნა გავაკეთო, არ ვეგონა თუ ისე იგი კოლეგებისგან მიიღებია და ამ შენიშნა. საქმე ის არის, რომ ჩემი აზრით და ასევე მისი ბიოგრაფების აზრით, ბაირონის შემოქმედებაში ქალები უფრო და სკანდალები უფრო იყო წარმოდგენილი, ვიდრე რეალობას შეესაბამებოდა. ანუ ცოტა გაბუქული არის ზოგიერთი რამ, იმიტომ რომ რისი კოლექციაც ქონდა. დიახ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს სპეციფიკური შემთხვევა, მაშინ ბარემ ბაირონის ამბავი ბოლომდე ვთქვათ. დიახ, ბაირონის, რა თქმა უნდა, გამონაკლისია. ოღონდ მარტო ქალები არ იყვნენ მისი ინტერესის სფეროში. ეს ბარემ სიმართლე ვთქვათ ბოლომდე და აქ გასაგები გახდება ბევრი რამ. ამიტომ მან მაგალითად თავისი დიდი პოემა ვერ დაამთავრა. ჩემი აზრით მან პოეზიას დააკლო. ეს სწორედ მაგ მაგ პრეტენზია ქალებთან კი არ მაგ. პრეტენზია ბაირონთან გვაქვს, როგორც პოეტთან. მან დააკლო თავის ჩაილდ ჰაროლდის ავტორს, დონ ჟუანი უნდა დაემთავრებინა. ის ვალშია ჩვენს წინაში, ვალში დარჩა, მაგრამ გადაყვა მართლა ქალებს და საბერძნეთის თავისუფლებას. მაგრამ ენერგია მაინც ერთი იყო. მაინც დააკლო, რაღაცას დააკლდა. პუშკინის შემთხვევა, როცა არაფერი არ დააკლდა. მე მინდა გითხრათ, რომ როცა გალაქტიონი მოკვდა, ერთი პატიოსანი ქალი არ გამოჩნდა ქართულ საზოგადოებაში, ეთქვა, რომ მე მისი საყვარელი ვიყავი და ეს უყვარდა და არ არის, არ ყავდა საყვარლები. იყო ასეთი შემთხვევა, ბარემ ამას ბოლომდე ვიტყვი. იყო ასეთი შემთხვევა, გალაქტიონი იყო კინოში. ციოდა და მას როგორც ყოველთვის ჰქონდა ქურქი, საერთოდ ციტფო უყვარდა. და ამ ქურქში ვიღაც ქალმა ხელი ჩაუყო ჯიბეში, რომ ხელი ხელს მოკიდა, რომ გათბეს, ასე ვთქვათ. გალაქტიონმა ეს ძალიან განიცადა მძიმედ. ფილმის დასასრულს არ დაელო და ისე გამოიპარა იქიდან, რომ ის ქალი არ დაენახა. სასწრაფოდ დაწერა შედევრი სილაჟვარდე, ანუ ვარდი სილაში, სადაც ორი ქალის ამბავი, აი ამ ქალისა კინოში რო იყო და იმ ქალებისა დილას რო ნახა ლურჯ მონასტერში, რომელიც მაგ დროს ფუნქციობდა,
და ფუნქციობა შეწყვიტა იმ დროს, როცა მიშა სააკაშვილი ქვითომ დადიოდა. ეს დაავიწყდა მიშას, რომ სადმე გაერკვია რა. თქვა რომ მე იქო დავდიოდი ლურჯ მონასტერში, რაც არ არის მართალი, იმიტომ მაგის დროს ის იქ ვერ ივლიდა. მაგრამ გალაკტიონის დროს ლურჯ მონასტერთან მან ნახა რუსი მეძავი ქალები ციფხინკლებს ესროდნენ ერთმანეთს და დაწერა დაღლილ ქალი ვით მივალ ხატებთან. ეს დაღლილი ქალები სინამდვილეში ვიცით რითი ციფნენ დაღლი. გალაკტიონი ამ ლექს აჩვენებს ტიციან ტაბიძეს და ტიციანე უბნებო მაგი ქალიო ბოზი იქნებოდა გალაკტიონ. და ის წერს დღიურში გულ დაწყვეტი როგორ არის მის ტიპეს. დიახ ის ქალი შეიძლება მასეთი იყო და ტიტე რა გაუშვებდა მაგას ხელიდან. ამიტომ ქვია იმას ტიტე. ამიტომ არის ის ტიციან ტაბიძე ნომერი მეორე ნომერი მე-17 ნომერი 257 პოეტი საქართველოში. ხოლო გალაქტიონი ამიტომ არის გალაქტიონი. ჩემი აზრით ენერგიის ნაწილში ის პირნათელია ჩვენს წინაში. ანუ რაც ქონდა ყველაფერი ჩვენ მადლობა უნდა უთხრა ყველა დღისთვის რომელიც მან იცოცხლა, იმიტომ დაბადებული არ იყო სიკვდილი რო უნდა და უნდა გაგაფრთხილოთ რომ მწერლობა საშინელი პროფესია. მწერლები თავს იკლავენ ხოლმე. ხოლო მკითხველობა არის იდეალური საქმიანობა, იმიტომ მკითხველები თავს არ იკლავენ ხოლმე, იმიტომ მათ მაგივრად თავს იკლავენ მწერლები და მათი პერსონაჟები. რა თქმა უნდა, იქაც და აქაც არის გამონაკლისები, არიან მწერლები, რომელზეც დიდი ხანია ოცნება გვაქვს, რომ იქნებ მოეკლა წინა საუკუნეში, და არიან მკითხველები, რომელიც თავს მაინც იკლავენ მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი წაკითხული აქვთ, მაგრამ კორელაცია ნამდვილად არსებობს. განათლებული ადამიან, განათლებულს მე ვიხმარ თუ შეიძლება სპეციფიკური გაგებით. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ტერმინი არის და ძალიან საინტერესო ქართული ტერმინი არის განათლებული. განათლებული ქართულად ნიშნავს, რომ ნათელშია. და რა თქმა უნდა ეტიმოლოგიას აქ უზარმაზარი მნიშვნელობა. ჩვენ განათლებულ ადამიანს ხედავთ როგორც ნათელ და გარკვეული გაგებით სინათლის მხარეს, სიკეთის მხარეს და სიმართლის მხარეს, თავისუფლების მხარეს დამდგარ ადამიანს. ჩვენთვის უმძიმესი იქნებოდა ისტორიული განაჩენი, რომელიც ამბობს, რომ ამხანაგი სტალინი განათლებული ადამიანი იყო, იმიტომ ჩვენ ამის დაჯერება არ შეგვიძლია. ქართულ ენაზე ამის გამოთქმა შეუძლებელია. სტალინი და სინათლე ერთად არ მოდის არავითარ შემთხვევაში. მიუხედავად ამისა, მინდა გითხრათ, რომ ობიექტურად თუ დაეჯერება სემონ სებაკ მონტეფიორეს, რომელმაც შეისწავლა ამხანაგ სტალინის ბიოგრაფია, რომელსაც ჩვენ კარგად ვიცნობთ, იმიტომ მე პირადად ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი ვიყავი, როცა ჩამოვიდა და არქივებში შეცვლა უნდოდა და საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა მითხრა შეუწყვე ხელიო და ჩვენ შეუწყვეთ ხელი და შევიყვანეთ იგი იმ არქივებში, სადაც მან ნახა უნიკალური მასალა, შესანიშნავი, რომელიც არც ერთ ქართულ მეცნიერს არასოდეს არ ქონდა ნანახი, ესა ამხანაგ სტალინის დედის მოგონებები, რომლის სრულად გამოქვეყნება, მე მგონი, ჯერ კიდევ შეუძლებელია და მე არ ვიცი რამდენი დრო უნდა გავიდეს, რომ მაგის სრულად გამოქვეყნება მოხერხდეს საქართველოში, იმიტომ რომ ეს აღმოჩნდა უაღრესად გულწრფელი ქალი, რომელმაც ყველაფერი თქვა, რაც კი მოხდა მის ცხოვრებაში. მათ შორის ეს კოლექციონერი ქალი იყო, მე არ მინდა ესე იგი ბატონ გაგას გული დავწყვიტო და არამარტო ბაირონი იყო შემგროვებელი, ესეც აგროვებდა და რაც თავარია, ლავრენტი ბერიას ცოლს უხსნიდა, რომ სანამ დროა და სანამ ახალგაზრდობა, ასე და ასე უნდა და ასე როგორ კეთდება ეგ ამბავი, ქალის ანკესები. ეს იმ ქვეყანაში, სადაც ითვლება, რომ სექსუალობა კაცური საქმიანობა და ქალი უნდა იყოს კდემამოსილი. მე ერთ უმაღლეს სასწავლებელში ვასწავლი, სადაც სტუდენტმა დაწერა როგორ მიყვარსო ვიღაცაზე. გოგონა სტუდენტმა დაწერა და მასწავლებელი გვარს არ დავასახებ, მაგრამ ისტორიის მასწავლებელი ქალი ჩაერია საქმეში, ფეისბუქში შეუვარდა ასე თქვათ და უთხრა, რომ რა საკეთებ შენ, როგორ შეიძლება ქალმა, როგორ შეიძლება და ქალი უნდა იყოს კდემამოსილი და სხვა და სხვა. თვითონ ეს მასწავლებელი ამბობდა, რომ შარვალი ვერ ჩამიცვამსო, იმიტომ ქუჩაში რომ დავდივარ, სულ კაცები მიყურებენ და ჩვენ სულ შეშფოთებული ვიყავით, რომ არიქა შარვალი არ ჩაიცვას. არ დაიღუპოს ჩვენი ქვეყანა. ერთ სიტყვით. თავი სიმართლე მე უკვე გითხარით. ლიტერატურა ორი ნაწილისგან შედგება.
ეს ძალიან განსხვავდება ხელოვნების სხვა დარგებისაგან, უნიკალური არის გარკვეული გაგებით ლიტერატურაში. მე და მწერალი ვართ ორი ნაწილი. წარმოიდგინეთ, რომ ტელეფონის ხაზია ქვია მას ლიტერატურა, აქეთ ამ ხარეს მწერალი რაღაცას ამბობს სიტყვებს, რომელიც იქცევა ელექტრომაგნიტურ რხევებად, გამოვიდა ამ არხში, მე ეს ელექტრომაგნიტური რხევები ისევ იქცევა სიტყვებად და მე მესმის. მე და მწერალ შორის ასეთი დამოკიდებულება. თუ მე არ მესმის, მწერალი არ შედგა, აი დავრეკავ მე და არ მისმენენ და მე ლაპარაკობ უაზროდ. ის მიდის ტალღები და არაფერი არ ხდება. არავინ არ აღიქვა. ანუ ეს ლიტერატურული ნაწარმოები დაუმთავრებელია. ლიტერატურული ნაწარმოები მთავრდება მაშინ, როდესაც მას ფორმას ანიჭებს მკითხველი. მას ფორმა არ აქვს. ახლა თქვენ მეტყვით ფორმა როგორ არ აქვს? აი ასეთ ციკშია დაბეჭდილი და სხვა. არა, მე გულისხმობ სხვა რამეს. ის ფორმა, რომელსაც იგი ჩვენს თავში შეიძენს, მას არ აქვს. მას აქვს ამ ფორმათა მილიარდი პოტენცია. მილიარდი, ისე ვთქვი, გაცილებით მეტი, რა თქმა უნდა. ზუსტად იმდენი პოტენცია, რამდენი მკითხველის, რამდენი განწყობა არსებობს. ანუ მე, ლევან ბერძენიშვილი, დღეს შექსპირის იაგოს ვხედავ ასე და ხვალ, ვხედავ ისე, იმიტომ რომ გუშინ შემხვდა კაცი, რომელიც იყო კიდევ ეს იაგო. მე მართლა მყავდა ასეთი კაცი, მეზობლად ცხოვრობდა, როდესაც მე ვიყავი მასწავლებელი, ფულს შეულობდი თქვენისთანა კარგი ბავშვების მომზადებაში და მე ეს იქნება ახლა ძალიან საშინელ საქმიანობად. ისე იგი, ჩემი სოკრატეს და სხვების საქმიანობა აკრძალულიც კი არის გარკვეული გაგებით, რაც არ არის სამართლიანი. მასწავლებლობა არ უნდა იყოს აკრძალული. ჩვენ სულ მასწავლებლობთ, რაც თავი მახსოვს. მე სამარშრუტო ტაქსიში ვერ ჩამჯდარვარ, იმიტომ რომ რომელიღაც ქართველი იქვე მოძღვრავს ნახევარ ტაქსის ან ყველას ერთად. ეს ჩვეულებრივი ჩვენი საქმიანობა. ერთხელ პატიოსანმა კაცმა თქვა, რომ ჭკვიანი კაციო სწავლობსო და უჭკო კაცი მასწავლებლობსო. და მიუხედავად იმისა, რომ დიდი მწერალია, უნდა გითხრათ, რომ უჭკოა თქვამი. იმიტომ რომ თელს ნაციას შეეხო, აი ჩვენ მაგალითად, რომელიც ყველგან ვმასწავლებლობთ. თუ დამიჯერებთ, გეტყვით, რომ აი ციხეში მაგალითად ქართველები რაშვებია. ქართველები არიან შესანიშნავი პატიმრები. ავად არ ხდებიან, არ კვდებიან, არ თანამშრომლობენ ადმინისტრაციასთან იმაზე მეტად, ვიდრე ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტი. ანუ რაღაც სტანდარტი არის ადამიანების რაოდენობა, რომელიც იყიდება, ეგ ბუნებრივია. მაგრამ იმაზე მაღლა ქართველები არასოდეს არ ადიან, მაშინ როდესაც არ მინდა დავასახელო ვინ, მაგრამ არის ხალხი, რომელიც სტანდარტებს აჭარბებს და ყველა და სხვა ჩვენ ძალიან დამოკიდებულია იმაზე, რა მუხლით ზის ადამიანი. მინდა ყველას, ვისაც გონია, რომ დიდად რომანტიკული საქმეა თვითმფრინავის გატაცება, უთხრა, რომ თვითმფრინავის გამტაცებლები ყველანი ციხეში ადმინისტრაციასთან თანამშრომლობენ ყველანაირად. ასევე ჯაშუშები და სამშობლოს მოღალატეები. ეს ცუდი ხალხია, საერთოდ. ზოგადად. თუმცა შეიძლება თქვა, რომ როგორ კაცო, თუ ცუდი სამშობლოა, შეიძლება კარგად ღალატოს. მაგრამ ეს ასე არ არის. ეს ხალხის ძალიან რთული ნაწილია. მაგალითად, ანტიფაშისტები გერმანიაში რა ხალხი იყო, როგორები იყვნენ. ამას წინათ აი გუნტერ გრასმა, რომელიც გარდაიცვალა, მოასწრო თქმა, რომ მეო ფაშისტი ვიყავიო, თუმცა ყველამ იცოდა, რომ ჯარში მსახურებდა ჩვეულებრივ ვერმახტში და დაიჭირეს როგორც გერმანელი, მაგრამ თურმე ახალგაზრდობაში უფრო მსახურობდა, ანუ თლათ ფაშისტებთან ყოფილა ახლოს და ძალიან ბევრს ეწყინა და გაუკვირდა და სხვა. არაფერი გასაკვირი ამაში როგორც ჩანს არ არის. მე მინდა გითხრათ, რომ მწერლობის ეს თავისებურება, გადამცემი მიმღები, არ არის ასე ხელოვნების სხვა დარგებში და დავიწყოთ პირველი პარადიგმით. თქვენ ყველანი ბევრნი ძანდებით სტუდენტები, ბევრნი ვიყავით სტუდენტები და ბევრი სტუდენტი, რომელიც აქ არის იმიტომ, რომ გაიარა ერთ-ერთი ყველაზე უცნაური გამოცდა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში მდგომარე არის, ასე თქვა, გაღმერთებული და პედესტალზე შემოდგმული, რომელსაც ჰქვია უნარჩვევების გამოცდა. მე მინდა გითხრათ, რომ პირადად მე უნარჩვევების გამოცდის დიდი და დაუძინებელი მტერი ვარ, ამიტომ მე არა ვარ მინისტრი და ამიტომ ეს იქნება და იქნება უნარჩვევების გამოცდა იმისთვის, რომ ყველა ბავშვს ჰქონდეს შანსი გახდეს სტუდენტი. მე ვარ ძალიან მკაცრი თეორიის მომხრე, რომ ყველა ბავშვი ვერ უნდა გახდეს სტუდენტი, უნდა გახდეს მარტო ის, ვისაც
ეკუთვნის. ანუ დაახლოებით ძალიან ნაკლები პროცენტი იმდენიდან რამდენიც არის. ამაზე მე ძალკე მოგახსენებ თუ იქნება კითხვები მისთვის დროსტოევს, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ უნარჩვევების ტესტში შეგვხვდათ ასეთი საკითხი. წყვილები არის და თქვათ ასეთი წყვილი, მასწავლებელი მოსწავლე თქვათ, ხო? მწერალი, მკითხველი, კომპოზიტორი და თქვენ კითხვის ნიშანს უნდა უპასუხოთ. თუ მწერალი, მკითხველი, კომპოზიტორი, მსმენელი ხალხი იტყვის, მიიღებს ნიშანს და გამოცდების ეროვნული ცენტრი იქნება ბედნიერი, დირექტორი აიღებს მაღალ ხელფას. რატომ ამბობთ, იცით? Facebook-ში გუშინწი გამოქვეყნდა გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელფასები და ხელნაწერთა ინსტიტუტის ხელფასები და გამოცდების ეროვნულ ცენტრში ძღოლს აღმოაჩნდა მეტი ხელფასი, ვიდრე ხელნაწერთა ინსტიტუტის დირექტორს. თავარი მძღოლი, ხო? იმიტომ რომ იქ კიდე არის პროსტო მძღოლებია კიდე. და იქ თანამშრომლებს კიდე 200-300 ლარი ჰქონდათ ხელფასი ხელნაწერთა ინსტიტუტში, რა ძალიან საინტერესო მოვლენაა. თავისთავად ჩვენი ქვეყნის დამოკიდებულებას აჩვენებს ამ საკითხებს. მე მინდა გითხრათ, რომ მასწავლებლის ხელფასი ქვეყანაში ოფიციალურ ხელფასებში არის მეორე ადგილზე ბოლოდან. მასზე დაბალი აქვს მარტო მეთევზეებს, რომელიც აკრძალულია ესე და ჩვენთან ხო იცით ჩავზღვაში მეთევზეობა. ამ ფაქტობრივად მასწავლებლები ბოლოდან პირველ ადგილზე არიან თავისი დაბალი ხელფასი. რაც მიუთითებს იმაზე, რომ მდგომარეობა არ არის თლათ იდეალური, მაგრამ როგორიც არის. თუ კი თქვენ ამ კითხვას ასე უპასუხებთ, ეს ნიშნავს, რომ თქვენ უნარჩვევებში კარგი ხართ, მაგრამ ლიტერატურაში ვერ ხართ გარკვეული ბოლომდე, იმიტომ არანაირი კავშირი მსმენელსა და მკითხველს შორის არ არსებობს. სულ სხვა ვინმე არის მკითხველი. მსმენელი რა კაცია? ცის და უსმენს. და ვის უსმენს? კომპოზიტორს არა. კომპოზიტორი სახშია. იქ შემსრულებელი არის. ორკესტრია, ან მუსიკოსია, ის უკრავს. აი, მუსიკოსი, შემსრულებელი და მსმენელი ნამდვილად არის გავს იმას, რაც არის მწერალი და მკითხველი, მაგრამ უსინდისობა იქნება მწერალის ამოდენა შემოქმედის შემსრულებლად გადაქცევა. ამას თვითონ მწერლები აკეთებენ ხოლმე. ჩემი საყვარელი მეგობარი, ნუ ქართველი მწერალი ამბობს, რომ მე რაო კაც, მე არაფერს არ ვწერო. მე უბრალოდ სული წმინდა მკარნახობს და მე ვიწერო. დედასპიცა ვარ ტყუის. იმიტომ მე ნანახი მაქვს როგორ წერდა და არავით არის სული წმინდა არ კარნახობს. სული წმინდა საერთოდ მაგ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს არ კარნახობს ხოლმე. დიახ, საუბარი ნამდვილად არის გურამ დოჩანაშვილზე, რომელიც ამტკიცებს, რომ იგი გადამწერელი არის მხოლოდ და არაფერ შუაში არ არის და ეს მოკრძალებული ამბავი ასე იყო ადრე მწერლობაში. მწერლები სახელს არ აწერდნენ თავის ნაწარმოებს, რა. ისე წერდნენ ხოლმე, ანუ ითვლებოდა, რომ ეს იქიდან მოდის. სინამდვილეში მარტინ ვალზერმა, გერმანელი მწერალია, დიდი, მე მგონი ყველაზე დიდი გერმანელი მწერალია, გული არ მინდა დავწყვიტო 10 გარდაცვლილი ნობელის პრემიის ლაურეატის გიუნტერ გრასის მოყვარულებს, მაგრამ გიუნტერ გრას მარტინ ვალზერი როგორც წერალი წერალ ჩაიდებს ჯიბეში. ოღონდ მარტინ ვალზერსა თქვა ნობელის პრემიას არ მისცემენ, ნუ გარკვეული მოსაზრებების გამო. იმიტომ რომ ცოტა სკანდალური ტიპი არის და ცოტა ნობელის პრემიას ვერ იმსახურებს. ჩვენთანაც არის ხალხი, რომელსაც საბას არ მიცემენ არასოდეს. თუმცა მე ყოველთვის მივცემდი, მაგრამ მე მარტო არასოდეს არ ვარ ხოლმე კომისიაში. არის ხალხი, რომელიც რაღაცნაირად საბას ვერ მიიღებს. მე არ ვიცი, სადმე წერია თუ არა წესი, რომ თუ კაცმა თქვა სიტყვა ტ, იმას არ მივცეთ სს, ასეთი რამე არსად არ წერია, რა თქმა უნდა. იმიტომ ბევრმა თქვა და დაწერა ეს ტ და მისცეს ეს სს. მაგრამ ვიღაცა ძალიან მაგრად რო იტყვის ამას, ისე იგი იმას არ მისცემენ როგორ ჩანს. ხო, ერთი ქართული ნაწარმოები, ერთ-ერთი საუკეთესო ქართული ნაწარმოები იწყება იმის აღწერით, თუ რა იცის ერთმა გოგომ. და ამის მერე საბაკი არა, მე მგონი ნახევარი საქართველო დადიოდა აღშფოთებული, რომ ეს რა ცოდნია იმ გოგოსო, თუმცა ყველამ ვიცით, რომ ჩვენ ქართველები ვართ და რაც იმ გოგომ იცის, სხვაგმაც იციან და ერთ-ერთი მსახიობი საერთო თავის კარიერას იმაზე აგებს, რომ ეგ ვიციო. ამბობს ხოლმე. ქართულ მწერლობას არ ეპატიება
ასეთი არაკდება მოსილი დამოკიდებულება თითქოს. ამიტომ გასაგებია, რომ ნობელის პრემია გვერდს უვლის ხოლმე ისეთ წერილებს, როგორიც არის მაგალითად დიდი რუსი მწერალი ნაბოკოვი. მას არ მისცეს ნობელის პრემია, გასაგებია რატომ. ჟან ჟენეს, როგორ მისცემდნენ ნობელის პრემიას, გასაგებია რატომ და სხვა. ანუ პრემიები ძალიან სოლიდური ხალხია. უყვართ ფრაკებში სიარული და რაღაცა და გასაგებია, რომ ამ თვალსაზრისით მწერლობა ხანდახან ძალიან არასოლიდურად იქცევა ხოლმე. სინამდვილეში ვალზერი ამბობს ასეთ რამეს. მწერალი ამბობს და კითხველი იწყებს და მკითხველი ამთავრებს. ეს არის მწერლობის შინაარსი. ხოლო კომპოზიტორი ბგერებს, ჩაიწერს. ხოლო მას ამთავრებს არა მსმენელი, არამედ შემსრულებელი. ჩვენ მკითხველები სინამდვილეში ნაწარმოების შემსრულებლები ვართ. და თუ ჩვენ ამას ვკითხულობთ სადმე რადიოთი და ვიღაცა გვისმენს, აი ეს იქნება მსმენელი. ამიტომ არ დაიჯეროთ ძვირფასო მეგობრებო, რომ წიგნის კითხვა და აუდიო წიგნის მოსმენა ერთი და იგივე. ეს სხვადასხვა რამ არის. აი მაგალითად რუსეთის პრეზიდენტი ამჟამინდელი და ყოფილი პრემიერი და მომავალი პრემიერი ან პრეზიდენტი, არ ვიცი, ესე იგი ბევრი შანსი აქვს საინტერესო ქვეყანა. ის ამბობს, რომ მე საცალია წიგნები საკითხავთ, მე აუდიო წიგნებს უსმენო. მე ეგეც რაღაცა, იმიტომ რომ ჩვენ ყავდა პრეზიდენტი, რომ მე წაბახობდა არც ერთი წიგნი არ მაქვს საკითხულიო. და სხვა შორის ასეთი პრეზიდენტი ორი ყავდა. ნუ მართალია ედუარდ შევარდნაძე თქვა, რომ ბავშვობაში მეო წავიკითხეო და კარგი წიგნი დაასახელა, დევიდ კოპერფილდი ჰქონდა წაკითხული, რაც სერიოზული მიღწევა იყო. მაგრამ შემდგომში მას გალაქტიონი უყვარდა და ხანდახან სტატიებსაც კი წერდა, უბრალოდ ერთი კაცი წერდა რუსულად, მე ერთი ქალი თარგმნიდა ქართულად და შევარდნაძე ხელს აწერდა, მე დავწერე. ეს ასე იყო ნამდვილად, ვიცი. იმიტომ ერთ-ერთი ასეთი ხელნაწერი აღმოვაჩინე სვეთ მოულოდნელ ადგილას. ედუარდ შევარდნაძეს ყავდა ფანტასტიკური თანაშემწე, რომელსაც ერქვა ორი ჰიპოსტასი ჰქონდა. ერთდროულად ქართველიც იყო და რუსიც. ქართულად იყო მამალაძე. რუსულად სხვა გვარი იყო და მას აღმოაჩნდა დღიურები, რომელიც მის ოჯახს მიუყიდია სტენფორდის უნივერსიტეტისთვის. და ვარ ამ სტენფორდის უნივერსიტეტში ვემზადები რაღაც ლექციისთვის და მაინტერესებს ქართული მასალა რა არის, თუ რაღაცები ვიპოვე, ესე იგი ხუვერის ცენტრში არის რაღაცეები, მათ შორის ჩემი სურათი ვიპოვე პირადად, ჩემი ძმის სურათი გადაღებული რაღაც დემონსტრაციაზე ქალაქ ბათუმში, ანუ აშკარად გადაღებული კაგების მიერ. და საინტერესო იყო, იმიტომ რომ სულეთ მოულოდნელი რაკურსები და ეს იყო რა ქვია თვალი. და რა თქმა აღმოაჩინეს ხელნაწერები. აეროფლოტი ადრე უშვებდა ბლოკნოტებს. და ეს აეროფლოტის ბლოკნოტები ეყობა სტეპანოს, ანუ მამალაძეს უფასოდ ეკუთვნოდა და გაუსია და 1981 წლიდან 2000 წლამდე ყოველი დღე თავისი, ანუ ედუარდ შევარდნაძისა აქვს აღწერილი. ფანტასტიკური მასალა. მე მქონდა სულ 3 დღე ხო გეუნერთ ლექციას ამზადებდი, ამისთვის ვერ მოვიცალე, მაგრამ რაც ვნახე, იყო ზღაპრული. მე დავინტერესდი თავის დროზე, ჩვენ როცა დაგვაპატიმრეს, დედაჩემი და კალბატონი ნანული იყვნენ კურსელები და მეგობრები და ერთ ოთახში ცხოვრობდნენ, რუმეითები იყვნენ და ამიტომ დედაჩემი რა თქმა უნდა იმასთან მივიდა მიშველეო, იმან რა თქმა უნდა უთხრა, რომ აბა ვეტყვი ედუარდსო და ედუარდმა უთხრა, როგორ არ ესმის ახალგაზრდობას ჩემიო და ვერ გვიშველა. მაგრამ ეს სიტყვები მე დაამახსოვრდა, როგორ არ ესმის ახალგაზრდობას ჩემი. ანუ რაღაცა კაის ვაპირებდა ამათ არ ესმით. და აღმოვაჩინე, რომ 1984 წლის 20 აპრილს ჩანაწერში მამალაძეს უწერია, ედუარდმა მკითხა დარეკე გაიგე რამისა სასამართლომ იმ ჯგუფსო. დავრეკეო და მითხრესო, რომ აი ზაბირაძეს ამდენი, ბერძენიშვილს ამდენი, მეორე ბერძენიშვილს იმდენი, იმას ამდენი, აი ესე მიცეს და შევარდნაძე მითხრა, წერს მამალაძე. Как они не понимают меня, эти молодые. Ну, и ситуация, რომელიც ცოლს უთხრა,
როგორც ჩანს, მამალაძესაც უთხრა და ამით მე მივხვდი, რომ ცოლმა მაინც არ გვითხრა ტყუილი, იმიტომ რომ იყო და ეჭვი ჩვენს ოჯახში, რომ უბრალოდ არ უთხრა ნანული, იმიტომ რომ ედუარდისთვის რომ ეთქვა, ექნება რამე ექნა და დედაჩენს მაინც ასე ეგონა, რომ ედუარდი ჩვენ ციხეში არ გაგუშვებდა. მაგრამ ედუარდი სხვანაირი კაცი იყო, მეგობრებო, ციხეში გაშვება უყვარდა და მე უყვარდა თქმა მე მტანჯავს ეს ამბავიო თქვა. თოდესაც მე დავნიშნეს ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორად. ამას აკეთებდა ზურაბ ჯვანია, პარლამენტის თავმჯდომარე, მაგრამ გასაგები რო შევარდნაძე პრეზიდენტის თანხმობის გარეშე ვერ იზამდა და მითხრა თავაზიანობის ვიზიტი არის საჭირო. დაურეკე მამრაძეს და ეს გაიკეთებს და დაურეკე და ედუარდმა გამოთქვა სრული დღესვე შევხვდები. მე კიდე მეგონა თვეობით მომემზადებოდი საქართველოს პრეზიდენტ ჩემთვის და იმავე დღეს მომიწია მისვლა და დამხვდა მომზადებული. ანუ ლაპარაკობდა ბიბლიოთეკებზე, სისტემაზე, მათ შორის ილაპარაკა ჯუიზე, აქ ბინბე ერკვევა საბიბლიოთეკო საქმეში. არის ასეთი, ესე იგი, ათობითი სისტემა, ჯუის სისტემა, BBK, UDK და ასე შემდეგ. მოკლედ, ესა ძალიან პროფესიული ცოდნა, ნებისმიერი წიგნი ჩვენ შეგვიძლია აღწეროთ ათობით სისტემაში. ანუ თქვათ, რომ ესა ქართული ლიტერატურა, კერძოდ ესა პროზა, კერძოდ ესა ეს და ეს წლები, კერძოდ ავტორის გვარი წება ამგვარ ასოცაციას და რიცხვებში იქცევა ეს და მიეწერება. ქვია UDC, უნივერსალური დეციმალური კოდი. Universal Decimal Code. ესა UDC. UDK. რუსული. მე რუსებმა მარქსის და ლენინის ხათრით ასოები შეიტანეს. მ მაგალითად მარქსი. ლ ენინი. და გააფუჭეს ცოტა და დაარქვეს ბებეკა. მაგრამ საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკა მაშინდელი მარქსის სახელობის რესპუბლიკური ბიბლიოთეკა არ გადავიდა ბებეკას სისტემა, ამას რამდენიმე კაცი შეეწირა. ნუ არ გადავიდა. არიან ასეთი გმირები, ბებეკა, უდეკას გმირები, რომელსაც საზოგადოება ნაკლებად იცნობს. და შევარდნაძე, ეს ამბები ბებეკა, უდეკა, ჯუის, დეციმალური სისტემა, ბიბლიოთეკათა ქსელი, რომელს ემორჩილება საქართველოში ნახევარმა არ იცის, რომ ბიბლიოთეკა კულტურის სფეროა, კულტურის მინისტრი ყავდა, რომელსაც თქვა, მე რაშვაში ვარ ბიბლიოთეკებთან, ხო და აუხსნეს, რომ როგორ აშვაში ხაგაზო დირექტორებსაც შენიშნავ შენათავისუფლო და ბიბლიოთეკას აკავშირია კულტურასთან. იკითხა მან. მართლაც რა კავშირი უნდა ქონდეს ბიბლიოთეკას კულტურასთან? იმიტომ რომ იმ კაცს ეგონა, რომ კულტურა ძირითადად არის ის, რაზეც ჩვენ ლაპარაკობთ, ანუ ლიტერატურა. სინამდვილეში. მდგომარეობა არის ასეთი, როგორც ვალზერმა თქვა, მწერალი რაღაცას ამბობს, ხოლო მე ამ რაღაცას ვაქცევ რეალობად. მწერალი რეალობას არ ამბობს. მწერალი არის ნახევარფაბრიკატი. თქვათ პირდაპირ, მწერალი კიდის შეუმწვარ კატლეტს. ხოლო მე როგორ შევწვავ? ეს უკვე ჩემი საქმეა. აი დაახლოებით ძალიან ფიგურალურად რო თქვა, ძალიან უხეშად რო თქვა, მწერალი კიდის ხორცს. ხოლო მე ამ ხორცს წვავ და მინდა შევწვავ რიარად, იცით რომელი არის? თითქმის შემწვარი რო არის, თითქმის. სისხლიანი რო არის. ან მიდიუმად, ქართველებისთვის ეს იგივე რიარი არის, ანუ კიდე სისხლიანია. ან ველდანად ცოტა სისხლიანია, ან ვერი ველდანად. ეს ქართულად შემწვარი, რომ შრალი არ და რო ვერ შეჭამ. ჩვენ ქართველები მუდმივად სოფლიოს ვაკვირვებთ ორი რამით. პირველი, რომ ხორცი შეწვა არიციან იმათ ჩვენი აზრით და მეორე, რომ ისინი სუფრას ყოველთვის აკლებენ ერთ ძალიან სერიოზულ კომპონენტს, პურს. ანუ ქართველები სადაც აღმოჩნდებიან, იმ წელს იწყება ორი პრობლემის გარკვევა, რომ ხორცი უნდა იყოს შემწვარი თუ არა და არის თუ არა ეს შემწვარი, გეკითხებით მე თქვენ და მეორე არის, რომ პური როდის იქნება, პური სულ არის საჭირო, არა თავში, როგორც იმათ გონიათ. ამე თავში, შუაში და ბოლოში, როგორც რუსები ამბობენ, ხლებ სიმუ გალავა. ეს ყველაფერი საიდან ვიცი, იმასაც გეძ ზონაში რო შევედი, პირველი რაც წავიკითხე ეწერა დიდი ასოებით ხლებ სიმუ გალავა. რა შუაში იყო არ ვიცოდი. სანამ არ მივხვდი, რომ სწორედ ამ გალავას არ მოგცემენ. სამი წელი თვალით არ დაგვანახეს პური. ნუ, უბრალოდ რაღაცა იყო, რომელსაც პური ერქვა, ხლებ ტრეჯევი პეჩკი. იცით რა არის? პერვე ვიპეჩკარი თქვენ რო პურჭამთ. მე ის რო გაფუჭდება გადავყრით, იმას ავიღებ, დავქვავთ, ხელახლა კიდე რაღაცა გამოაცხობთ. ცოტა რო ვიპეჩკი მიჭამა კიდე შეიძლება.
მერე ის რომ მორჩება იმას გავახმობ და ვქვათ და კიდე გამოაცხოთ. და როგორია იცით? ასე თითრო ჩაარჭობ შიგნით. რო აიღებ ერთი 10 კილოიანი პური მოყვება. ძველია ძალი. და მის ჭამა შეუძლებელია. მე ვიცხოვრე 3 წელი ზონაში, სადაც პური ეყარა. სადაც ხალხი მშიერი იყო, იმ პურს მაინც ვერ ჭამდა. იმიტომ მარტო ერქვა პური. და სინამდვილეში პური არ იყო. ამიტომ ესე იგი მუდმივად განსაცდილში ვარ, როდესაც კაი ქვეყანაში მივდივარ. კაი ქვეყნებია ყველა. ფაქტობრივად. ხო? ხო იცით რა? ახლა ჩამოვიდი საფრანგეთიდან. ჩემზე ბედნიერი კაცი არ არის. 7 დღის განმავლობაში ერთი ნაჭერი პურიც არ მიჭამია, როგორ მოახერხე არ ვიცი. იმიტომ რომ საშინელი პურია. შეჭამ და გეძახის. შემჭამე. გერმანია. ლიტვა, ლატვია, ესტონეთი 200-ში ადგილებია. ნორვეგია და შემდეგ, ხო? ესპანეთი, იტალიაში კიდე შეიძლება გაი არ გამოიარო, დიდი პრობლემა არა. დაახლოებით. იცით, ამას იმიტომ გეუბნებით, რომ ნაწარმოებში მაგალითად წერია პური. ნაწარმოები დაწერა რუსმა მწერალმა. და დაწერა სიტყვა ხლებ. მე ვკითხულობ ქართველ. მე ამ ხლებს ვანიფთებ, ხომ მართალია? მე მას წარმოვიდგენ. მე მისი გემო უნდა წარმოვიდგინო. რომელი წარმოვიდგინო? იმან დამიწერა ეგა რომელი პურია? არის თუ არა მასში, ესე იგი სათანადო რაოდენობით საფუარი, შაქარი მიეცა თუ არ მიეცა, ამოვიდა თუ არ ამოვიდა და რა იხმარეს ამ საფუარად და ასე შემდეგ. იქ ხო არაფერი ეს არ წერია, წერია ხლებ. ხოლო მე გინდა თუ არა ამ ხლებს ვხედავ როგორც თონის პურს. მაგალითად. დღეს მაგრამ ხვალ წავედი საფრანგეთში და იმავე ხლებს კითხულობ და უკვე ხედავ სხვა პურს, სხვა გემოთე, რაცაც შეუძლებელია, რომელიმე ავტორი ისე ზუსტი იყოს პურის აღწერისას, რომ ავტორმა შეგჭამოს ამ პურით, ისე იგი და აღწეროს პური, რომელშიც ხორბლის რაოდენობა არის 76% და ჭრავის რაოდენობა ამ და ფერად მიცემული აქვს ის და 3 დღის მერე ეს ხო არა ეს ამბობს პურიო. დანარჩენი თქვენზე. ამიტომ თქვენ მეტყვით, აა, თურმე ეგ და კინო სხვადასხვა ყოფილიო. ჩემი სტუდენტები დიდად სპიერი ხალხია. დღეს ახლა სანამ თქვენთან მოვიდოდი, ავხსენი ჯეინ ოსტინის თუ ოსტენის თუ ორივე დაწერილობას ხმარობენ ხოლმე, მოგეხსენებათ? ჩვენ რა ბედნიერი ხალხი ვართ, ორი თარგმანი გვაქვს. ერთი წიგნის ორი თარგმანი, ესე დრო დადგა. ერთ ქვია, ერთ თარგმანს ქვია სიამაყე და ცრურწმენა. ხოლო მეორე თარგმანს ქვია სიამაყე და მცდარი აზრი. მეორე თარგმანი რა თქმა უნდა საშინლად ჟღერს, მაგრამ სწორია. ხოლო პირველი თარგმანი კარგად ჟღერს, მაგრამ ტყუილია უბრალოდ. აზე არ არის თარგმნილი საერთოდ. რა ცრურწმენა, არავითარ ცრურწმენაზე არ ელაპარაკი. პრეჯუდის არის აკვიატება, წინასწარი რაღაცის ცოდნა. ხარობთ ეს შემოვიდა ცრურწმენა როგორც სამეცნიერო ტერმინი. მესმის. დიახ. მე მესმის, მაგრამ სამწუხაროდ ისე იგი ნაწარმოების გაგებას ხელს უშლის. იმიტომ რომ პრეჯუდაისი, ანუ ჩვენი ლათინური პრეიუდისი, ანუ წარი მნიშვნელობა, წინასწარი აზრი, ან აკვიატება, ან სხვა. ის შეიძლება სწორი იყოს და შეიძლება არა. ხოლო ცრურწმენა არასოდეს არ არის კარგი. ანუ მას დადებითი კონტექსტი არ ახლავს და თდა რას შეიძლება ახდეს დადებითი კონტექსტი. სხვა ჩვენს მაგნაწარმოები სწორედ იმაზე, რომ ერთი კაცი არის ამაყი და შემცდარი. და მერე გაირკვევ, რომ კაი კაცია. როგორც ჯეინ ოსტინს უყვარდა ხოლმე. მე ისე მიჭირს ახსნა, რომ ჯეინ ოსტინი ძალიან დიდი მწერალია. სტუდენტებს უჭირთ ამის აღქმა, იმიტომ რომ მისი წიგნები კარგად თავდება ხოლმე. და ზოგიერთს გონია, რომ კარგად რომ თავდება, ის არ ვარგა. ჩემს ბავშვობაში და ახლა აქ ისე იგი ნაკლებად ვხედავ ვინმეს, ვინ ჩემს წინააღმდეგება, იმიტომ ჩემი ბავშვობის ხნის არა არავი. გოიმები უყურებდნენ არაბულ ფილმებს, ჩემს ახალგაზრდობაში ინდურს. და შემდეგ რუსული სერიალებიც მაგარი იყო და ახლა და ახლა კი ვიცი და არ მინდა გოიმები უწოდო ვინმე სერიალებს, ვინც უყურებს, იმიტომ მეც ადამიანი ვარ და მეც ოჯახში ვცხოვრობ და მეც მინდა ცოცხალი დარჩე. არაბული ფილმი არ შეიძლებოდა კარგად დამთავრებულიყო. ეს იყო მისი თავისებურება.
ანუ აი ბოლო კადრია, შეყვარებული დგას ყვავილებით ხელში. მოკლინავს თვითვინად. იგზის ჩვენი ქალი. გვაჩვენებენ ამ ქალს, ბედნიერია. გადმოიხედა და უკვე დაინახა, რომ ეს დგას ყვავილებით ხელში და თვითვინავი აფეთქდა. ის იქ მოკდა და იქიდან გამოქცეული პროპელერი გამოფრინდა და ამაზში ყვავილებში. თელი და კინოთეატრი ცხარე ცრემლებით ბღაოდა, რა თქმა უნდა. ძალიან განიცადა ყველამ. კონდა ამასთან დაკავშირებით კამათი ისტორიის მასებზე ვიზოსთან, რომელიც ტიროდა როყვებოდა ამ ფილმს და მოხდა ხო გაჯობა ამეთქი და დიდი ჩხუბი მოხდა ჩვენ შორის. მაშინ მეც, როგორც დღეს ბევრმა დავიჯერე, რომ კარგი ნაწარმოები არ შეიძლება ასე საზღვრად თავდებოდეს. და მივხვდი, რომ ამერიკელების საკულტო ფილმებს რო აკეთებენ რაღაცა ესმით ხელოვნებისა, როდესაც ჰეპი ენდისკენ მიდიან. კენიცით ეს ცნობილი ხუმრობა, რომ ვიღაცა მოთხოვა რეჟისორს, აი ეს ჰეპი ენდი სასწრაფოდ შემიცვალე ძიმე დასასრულითო. და კიო, იმან თქვა რა პრობლემაა, ერთი კადრი დაამატა. ჰეპი ენდის კადრი იყო ქალი და კაცი ერთმანეთს კოცნიან გემის კიჩოზე. ხოლო შემდეგი კადრი, უკვე რო არ უნდა იყოს ჰეპი ენდი, ოდნავ დაშორდა, ასე თქვა, საშუალოზე წავიდა. თქვენიცით კინოში რა ხელა მნიშვნელობა აქვს, ასე კრუპნი და სრედნი და ასე შემდეგ. მაპატიეთ რუსული ტერმინებისთვის, ეს უბრალოდ კიდევ ერთი ნიშანია. ადრე კინოსენა იყო საქართველოში რუსული. ანუ კინო გადაღების ენა იყო რუსული, ახლა კინო გადაღების ენა არის ინგლისური. არავინ არ ამბობს მოტორი, ყველა ამბობს action. ჩვენი რეჟისორი შეიძლება ეს ერთი სიტყვა, რომელიც ის ინგლისურად მაინც თქვის action. ადრე იყო ერთი სიტყვა იცოდა რუსულად და იყო და მოტორ. უნდა ჩაურთო. მოკლედ ისე იგი ეგრეთ წოდებულ საშუალო კადრზე გამოჩნდა გემის დასახელება. და ერქვა გემს ტიტანიკი. და ყველაფერი გარკვეული იყო, რაც მოხდებოდა. დიახ. ეს იმაზე. ხო, უკაცრავად. გადასარჩენ კამერაზე, აი მაშველთა კამერაზე იყო ეს წარწერა და შესანიშნავია, რა თქმა უნდა, თავისთავად წკინვალე მიგნება. იმიტომ ესენი დადაძმები არიან. მოდით აქედან დავიწყოთ. ლიტერატურაში რა მნიშვნელობა აქვს დასასრულს? გაიცუდი. ერთი მწერალი ამბობს და მე მასვე თანხმდები, ლიტერატურა ყოველთვის კარგად თავდება. ყოველთვის ნებისმიერი ნაწარმოები თავდება კარგად. ყველგან გვაქვს ჰეპი ენდი. და თქვენ მკითხავთ, როგორ გვაქვს ჰეპი ენდი? მაგალითად, ძმებ კარამაზოვებში, სადაც პატარა ბავშვი მოკვდა და იქ ლაპარაკობენ პატარა ბავშვის სიკვდილზე, რა არის აქ კარგი? რატომ თქვა დოსტოევსკიმ всё хорошо? თუ კი ბავშვები კვდებიან უაზროდ. იმიტომ რომ იქვენა თქვამია, რომ ამ ბავშვის ხსოვნისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ ერთად და ჩვენ ერთმანეთი უნდა გვიყვარდეს. ანუ ეს ყველაფერი ლიტერატურამ გამოიყენა იმისთვის, რომ ის მთავარი ერთქვა. რომ ეს ყველაფერი მოხდება, მოკვდება, დამთავრდა, მაგრამ მთავარი არის, რომ ჩვენ შორის იქნება ან არ იქნება სიყვარული. ეს სხვა ჩვენი ძალიან ირონიული დასასრული არის სინამდვილეში. მაგრამ ესე მოხდა, რომ მწერალი მოკვდა, გადარჩა ამხელა ნაწარმოები, გადარჩა იმას, რომ იგი არ არის შესავალი ნაწილი სხვა, უფრო დიდი ნაწარმოებისთვის. დოსტოევსკიმ განიზრახა ორნაწილიანი ნაწარმოები, რომელიც პირველ ნაწილში აჩვენა საზიზღარი მკვლელობა და უსაზიზღრესი ოჯახი, სადაც ერთადერთი ნათელი წერტილია და მერე უნდა ეჩვენებინა აი ეს ერთადერთი ნათელი წერტილი, როგორ გახდება მთავარი რუსი ტერორისტი და როგორ მოკლავს რუსეთის მეფეს. ანუ დოსტოევსკის გაგებით, როგორ დაანგრევს სამყაროს. ალიოშა კარამაზოვი უნდა გამხდარიყო მკვლელი, რევოლუციონერი და სასტიკი პიროვნება. ამის ელემენტები იქ რა თქმა უნდა არის. მაგრამ ჩვენ ამ წიგს ისევ ვკითხულობთ, რომ და მეც გირჩევთ ყოველთვის, არ უსმინოთ ფილოლოგებს. დაიკიდეთ ფეხზე ბიოგრაფია მწერლის, დაიკიდეთ ყველა კრიტიკული აზრი მწერლობაზე. იმიტომ მწერლობის კრიტიკა ეს არის ჩემი აზრი. საჭირო რამეა, ოღონ ჭირდება მწერლებს. ჩვენ მკითხველებს კრიტიკა არ გჭირდება. რა ეს მაგას ჭირდება? მე კრიტიკა, მე და მწერალი ვარ ძმები. კრიტიკოსი არის ბიძაშვილი, რა თმინდა ეს? კრიტიკოსი ჩემთვის არ არის.
დამიჯერეთ. მე ესა პროფესია, რომელიც წერლებისთვის არო, იმათ უკეთესად წერონ, თავში არ აუარდეთ, ან პრემია მისცენ. აი მე ვარ ხოლმე ფილოლოგი და კრიტიკოსი და შემიძლია ვთქვა, რომ ამას არ მივცეთ პრემია, აი შარშან მაგალითად თარგმანის ამბავში ორი ნაწარმოები იბრძოდა ბოლოს, რომელი აიღებდა საბას თარგმანში. ორივე კარგი იყო. ბოლოს ითქვა არგუმენტი, რომელიც ძალიან ჩემთვის კითხვის ნიშნის ქვეშ იყო, რომ ის ავტორი ჯობია ამ ავტორს. ოღონდ ავტორი ჯობია ავტორს, ხო იცით, რომ გემოვნების საკითხი არის და ის უფრო დიდი ავტორია და სხვა და არგუმენტად რა მოვიყვანოთ მეთქი, მე ვიკითხე, რომ Google-ში, ეს Google-ის ოთახი ყოფილა, რომ შემოსასვლელში ეწოდა, Google-ში ვკითხოთ, რომელი უფრო ხშირია მეთქი? თქვენ იცით, რომელი ქართველია Google-ში ყველაზე უფრო ხშირი? აი, კითხეთ Google-ს მაგალითად, ჯერ საკუთარი სახელი და გვარი კითხეთ, რომ ცოტა აზე მოხვიდეთ, ხო, ოღონდ ჭყალებში ჩასვით. სხვა თანამოგვარეები რო არ დაგიმატონ. ხო? გაიგებთ საკუთარ ფას. მერე კითხე მიხეილ სააკაშვილი. უნდა გაიგებ, რომ ჩვენი პრეზიდენტი და რაღაცა რაღაცას წარმოადგენს რა. ეს სხვები არ კითხოთ. მერე კითხეთ ედუარდ შევარდნაძე. კარგად, ცოტა აჯობებს სააკაშვილს, იმიტომ რომ მეტი ციცოლა და ცოტა ევროპასთან მეტი შეხება ჰქონდა, განსაკუთრებით გერმანულ საიტებზე იქნება ხშირი. მერე იკითხეთ მედეა. მედეა სააკაშვილი არის 300,000, 400,000. შევარდნაძე არის 400,000. ჩემი გვარი 200,000-ია, მაგრამ მე მარტო არა ვარ. მაგრამ მაინც არა უშავს ამბავში გადის. მედეა არის 6 მილიონი. და თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ აი, მაგრამ თავში არ აგივარდეთ. ა? დიახ, მედეა ეტის ასული არის 6 მილიონი. იმ 10 წამში როცა ეძებს, დაახლოებით მაგდენს მოძებ. ხოლო ამხანაგი სტალინი იოსებ ბესარიონიძე. პირველი 10 წამში იქნება 10 მილიონი. აი ვინაა ჩვენი ჩემპიონი, უბრალოდ მასზე არაა ცნობილი, რომ ქართველია და ეს კარგია. ეს ერთის ეს შემთხვევა როცა კარგია. მე გითხარით, რომ თავის დროზე ჩვენ გაგვიჭirdeboda ძალიან მისთვის განათლებული კაცი გვეწოდებინა, მაგრამ მონტეფიორემ დაუთვალა თითო-თითო ყველა წიგნი, რომელიც კრემლის ბიბლიოთეკაში მარგინალური შენიშვნებით აქვს, სამხანაგ სტალინს სავსე ფანქარი უყვარდა. წითელი მწვანე და შავი ფანქრებით მიწერილი აქვს ხოლმე აზრები, თავისი აზრები, საკმაოდ სერიოზული აზრები, საკმაოდ ღრმა აზრები აქვს მიწერილი, მაგალითად ისეთ ავტორებს, რომელსაც სამხანაგი სტალინი საერთოდ თუ კითხულობდა ჩვენ არ ვიცით, არ ვიცოდით. მაგალითად ოსკარ უაილდს სტალინი მიაწერდა ხოლმე რაღაცებს და შემდეგ. მაგალითად შესანიშნავი მარგინალებია გაკეთებული დანტესთან დაკავშირებით, ბოზინსკის თარგმანთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. 20,000 წიგნი ამხანაგმა სტალინმა დოკუმენტურად დადასტურებულია, რომ წაიკითხა. 20,000 წიგნი და დაახლოებით 19,700 თუ რაღაცა არის მხატვრული წიგნი. თუ ადამიანი დღეში ერთ წიგს კითხულობს, წელიწადში წაიკითხავს 365 წიგს, 10 წელიწადში 3000 და მხოლოდ 10 წელიწადში წაიკითხავს 35,000. 20,000 ძალიან ბევრი. ამხანაგი სტალინი დღეში 500 გვერდს კითხულობდა. ასე მოაწყო ცხოვრება. მთელი სოფლიო საბჭოთა კავშირის სახით მუშაობდა, ამხანაგი სტალინი ღამე უძილობა ჭირდა და კითხულობდა. მერე ესე იგი, რო წაიკითხავდა, ცნობილი ამბავია, სკოტო პრიგონიევსკი ქვია ქალაქს დოსტოევსკის რომანში ძმები კარამაზოვები. ასეთ ქალაქი არ არსებობს. მაგრამ არსებობს ქალაქი სტარაე რუსა, რომელიც აღწერი ძალიან გავს იმას და ვიცით, რომ დოსტოევსკიმ ის გამოიყენა, როდესაც წერდა ძმებ კარამაზოვებს. ამხანაგ სტალინს ღამის 4 საათზე აწუხებს საკითხი მონასტრიდან რაკიტინის სახლამდე რა მანძილია ფეხით რო გაიაროს კაცმა. და ამისთვის ის რა თქმა უნდა იღებს ყურმილს. ო, Google-ი არა აქვს. და ურეკავს სტარაე რუსას, ანუ რომელშიც ჩადის ნიჟნი-ნოვგოროდის გუბერნატორს, ურეკავს რა, რაიკონის დივანს. და
ის მაგარი ვაშკაცი იქნება თუ არ დახვდება ადგილზე. საწყლელი. სახში არ უნდა არ გადიოდა. ყველა სამსახურში იყო. დღისით რაღაცნაირად იძინებდნენ, ღამეთ, ნუ როს დადგნენ, რომ დარეკავდა ტელეფონი, იცოდნენ, რომ ვინ შეიძლება და ყოფილიყო და ის მთავარია და ბოდრიხმით ეპასუხა. ხოდა სტალინმა დაურეკა. და იმას და დაუსვა ეს კითხვა რა მანძილია კიდან აქენა. ხოდა შას пошлю кого-нибудь. და სტალინმა უთხრა, არავინ არ გააგზავნო, კაცო. მაგრამ როგორ შეიძლება ასეთ საკითხში ვინმე დოვა შენ თვითონ წადი. სტალინის საშინელი იუმორის გზნობით იყო დაჯილდოებული. საშინელი. ერთხელ მეხლისმა, რომელიც ჩვენ ვიცით, ძალიან ცნობილი მკვლელი კაცი იყო, მაგრამ სტალინის ხელში იყო მისი ისა რა, სანჩო პანსა. მოსამსახურე ტყადა. და სტალინს უყვარდა სიგარეტი ჰერცოგოვინა ფლორი. ოღონდ მას იშვიათად ეწეოდა ასე, როგორც წესი გატეხდა ამ სიგარეტს და იმაში რა ქვია, ჩიბუხში მოწევდა. ხოლო ჩიბუხის ანთება, ეს მთელი ამბავი არის ახლა ვინც მწველი არის, იცის და კარგია თუ ვიღაცა მოგართმევს ამ დროს სათანადო ასანთს, უფრო გრძელი ასანთი. ახლა უკვე საჟიგალკები ეგრეთ წოდებული მაგზარები, ანუ სანთებელებია მიმართული ცეცხლი. ეს ასე ხება. იმის მოსაკიდებლად კაი. მაშინ ეს არის ყველა, ანუ გრძელი. და ასეთი ასანთი სტალინს არ ახსოვდეს არ ქონდა. აიღებდა ყურმილს და იწყოდა ასანთი. და მეხლისი შემოვარდებოდა და მიაწვდიდა და ასანთს. ერთვენიერ დღეს სტალინმა გამოაღო, უნდა ჩაყაროს ისა და ხედავს, რომ ასანთია. დაურეკა მეხლის და თქვა: "ივსე ჟე სპიჩკი მეხლის". და მაინც ასე ის მოწონდა ის რომ შემოვიდნენ და ასეთი იუმორი ქონდა. სტალინის იუმორზე მინდა გითხრათ, რომ იქ აშკარა ჩანს განათლებული ადამიანი. ოღონდ უგზო უკლოს განათლებულ ამხანაგ სტალინს უყვარდა ლიტერატურული ნაწარმოებების დაცოცხლება. ძალიან ცნობილი ხერხია იმ სფეროდან, რომელსაც მე პროფესიულად წარმოადგენ. მე ვარ კლასიკური ფილოლოგიის სპეციალისტი, კერძოდ არისტოფანეზე ვაქვს ნამუშევარი. არისტოფანეს ახასიათებდა ასეთი რამ, რასაც ქვია მეტაფორის გაცოცხლება. აი მეტაფორაში თუ არის მაგალითად რაღაცა, ის აიგებდა და სცენაზე გამოიყვანდა ალბათ. აი მაგალითად რამხელა ამბიციები აქვს ამ ძის ხოჭოს. და გამოიყვანდა ძის ხოჭოს და შეჯდებოდა ასე და გაასუქებდა და აპრინდებოდა კოსმოსში. რა წარმოუდგენელი სისულელია, მაგრამ მეტაფორულად არსებობს. ნუ ხოჭოდ მიიწევს კოსმოსში რაღაც ამბიციებით, წასწდება მეცხრე ცაზია სიხრავლე და ასე შემდეგ. ამას ისაკეთებდა პირდაპირი მნიშვნელობით. ამას ქვია მეტაფორის რეალიზაცია, ძალიან რთული მხატვრული ხერხია. ამხანაგ სტალინს უყვარდა მეტაფორათა რეალიზაცია. რამდენიმეჯერ ეს გაუკეთა ამხანაგ ჩერჩილს. ამხანაგ ჩერჩილი ნობელის პრემიის ლაურეატია ლიტერატურის დარგში. ამხანაგ ჩერჩილი ასზე ვერ მოვიდა რა ხდებოდა და სტალინმა უთხრა მოლოტოვს. რა გაუნათლებლობასთან გვაქვს საქმე და მე შეხედა მოლოტოვს და ხელი ჩაიქრა. ის ველაპარაკებია. სტალინმა რამდენიმე მინიშნება გაუკეთა ჩერჩილს ოსკარ ვაილდზე და ის ვერ მიხვდა. იმიტომ როგორც მე აღიარა, მას არ ქონდა ეს საკითხული. და სტალინი სულ უთითებდა ხოლმე, როგორა შენი ბეზილი და რაღაცა ისეთებს ეუბნებოდა, რომ ნებისმიერ შემთხვევაში იქ დაც ის მუშაობდა ხო, რა ქვია, დაზვერვა. და მეორე თუ მესამე დღეს მოახსენეს, რომ ბეზილში როგორ ჩანს იგულისხმება მხატვარი, რომელმაც დახატა დორიან გრეი. ხო და ჩერჩილს დაუგმიანდა რეაქცია, ორი დღის მერე რო ეთქვა, რომ ბეზილმა მაგრად დახატა და რაღაც. ამიტომ სტალინი ძალიან იოლად გრძნობდა უპირატესობას. სტალინმა ლიტერატურის ცოდნა გამოიყენა არა იმისთვის, როგორ ზოგიერთს გონია არის ეს, არამედ უპირატესობისთვის და მეც გეტყვით. ლიტერატურა უპირველეს ყოვლისა იძლევა უპირატესობას. ანუ ჩვენ ახლა სწორ ადგილას ვართ ლიტერატურის თავარი ფუნქციის აღსაწერად, ლიტერატურა იძლევა თავისუფლებას. იმიტომ რომ შენ დაბმული ყავს მწერალი და შენ მას ანიჭებ ნებისმიერ მნიშვნელობას. დღეს მისი პური არის შენთვის თონის პური, ხოლო ხვალ მისი პური არის სომხური ლავაში. ეს შენია. შენ შეგიძლია ასე ქნა. დღეს მისი ანა კარენინა არის ისეთი როგორიც მან აღწერა. ნუ მან აღწერა, რომ თვალწარბი მაინც შავი უნდა ქონდეს.
ხოლო შენთვის ანა კარენინა არის ისეთი, როგორიც არის ის ქალი, რომელიც შენ გონია რომ არის ანა კარენინა. ანუ შენ თავისუფალი ხარ, წერალი შენი მონა. ეს ციგნი შენ დიდებს, ეს სპეციალურად გაქვს ეს საშუალება, რომ ციგნი იქნება თუ რაც იქნება, ახლა იცი თქვენ ახლა ქახალდის გულშემატკივრობას ძალიან უნდა იბრალოთ. ესეც ჩვენიერი ციგნია, მე თუ მკითხავთ, ხო? აი ეს ციგნი მაგალითად, ხო? ეს ციგნი, ან ეს ციგნები, რომელიც აქ ბლომად იქნება. ეს ციგნები სულ ყველა და ბარემ შევიდეთ იმ ადგილას, აი ხედავთ, ეს საბაკომჯის, ასე ვთქვათ, შესასვლელია. აქ სერვერი დამკიდა, მაგრამ არა უშავს. მოკლედ შედიხართ, ციგნები გაქვთ ბლომად. და როცა დაიწყებთ კითხვას იმის მიხედვით, თქვენ რა განწყობა გაქვთ, თქვენ ამ შინაარს ანიფთებთ და თქვენ ქმნით ურთიერთობებს. ეს ურთიერთობა სულ სხვადასხვაა. რამდენიც გინდათ, როცა ნამე ამის გულშემატკივარი იმიტომ ვარ ასეთი რამეების. კინდლი იქნება, აიპადი იქნება, ნებისმიერი მატარებელი. გაჭირვების დროს ამაზე შეიძლება კითხვა და უფრო გაჭიროს დროს, უფრო პატარა ეკრანზე ძალა პრობლემა, რიქში და რამეში რო აღმოჩნდები. ჰა? ჭრაკიშუკზე შეიძლება დასვა. ხო, ადრე იცით, იყო კინდლს ჰქონდა უპირატესობა. მზეში კარგად კითხულობდა. მზე რო აჭერს, ამას ვერ ხედავთ და იმას ხედავთ. ეს უპირატესობა, ანუ ყველა მიხვდა, რომ არავინ იმას პლაჟზე კინდლის კითხვას არ აპირებს და ცოტა უფრო გარემო არ არის ის. მარამიერ. აჩი ხება ხამე Kindle Paperwhite-მა დაიწყო წაგება მას შემდეგ, რაც ამათ გააუმჯობესეს ეკრანის რეზოლუცია, თქვენ იცით, Retina ეკრანების მერე Kindle-მა დაიწყო წაგება. და ახლა გადმოდის აქით, ანუ კომპიუტერულ მატარებლებზე, ანუ კომბინაციები უფრო ამართლებს, კომბინირებული ნივთები, რომელსაც ბევრი რამ შეუძლია და ინდივიდუალ აქ მე ის იმიტომ მიყვარს, რომ ადამიანს არ აშინებს. წარმოიდგინეთ, რომ ბავშვს მიეცით ხელში წიგნი, რომელსაც ქვია ომი და მშვიდობა. ომი, მშვიდობა, ომი და მშვიდობა. ეს კიდე არ უშავს წიგნია რა, არის კიდე დაკარგული დროის ძიებაში. ერთი მწერალი წიგნებს ზომავდა სანტიმეტრებით. ესე განში, ასე რომ აწყვია. აი 12 სანტიმეტრი ბალზაკი მაგ დაკითხული იყოდა და ჰა? მეტრო ნახევარი ბალზაკიდან 12 სანტიმეტრი დაკითხული იყოდა. როდესაც ხელში გაქვთ აი ესეთი მოწყობილობა, თქვენ ვერ გრძნობთ, რომ წიგნი დიდია. და ეს ბედნიერება, ეს აღმოჩნდა ბედნიერება. თქვენ ვერ გრძნობთ, რომ ძალიან დიდი არის. იმიტომ რომ გამომცემლები იქცევიან ხანდახან ისე, რომ უნდათ მაგალითად ერთ ტომად გამოსცენ, თქვა თომას მანის ჯადოსნური მთა. დარბაში არის ადამიანი, რომელიც პასუხს აგებს. ყოველ შემთხვევაში იქიდან ეკუთნის. გეკუთნის, რადგან გაძლევენ რამეს, არა? არ ჯერ არ. მკვიდრია რა თარგმნილს. ხო და აი ამ ხელა წიგნია. რა თქმა უნდა, სულიად წარმოუდგენელია მისი ხელში დაკავება, იმიტომ რომ ახლა თუ ადამიანი ხარ, ვერ დაიკავებდა. თუ ის ხა ჟაბოტინსკი სხვა ჩვენს განათლებული სპორტსმენი იყო. უკაცრავად, ხო. ჟაბოტინსკი კი არა, ვლასოვი იყო განათლებული, ხო. ჟაბოტინსკი იყო პირიქით, ხო. მაგრამ ხო წარმოიდგინე, თუ ვლასოვი, ხო, ისე ვლასოვს რო შეხედავდი, არ გავდა, მაგრამ ყოფილა. ერთ სიტყვით მე ამას იმიტომ გეუბნები, ჩემო ძიფასო მეგობრებო, რომ ერთმა პოეტმა თქვა, წიგნიო, ერთ ხელში უნდა გეტეოდეს და რო წამოწვევიო, ასე რომ გაშლიო და კარგად გაშლი, უნდა გეტეოდეს ხელში. ხო, როცა პოეზიაზეა ლაპარაკი, რა თქმა უნდა ძალიან სასურველი ასე იყოს და წიგნში მხატრული თვალსაჩინო, ამ სიტყვის მხატრული გაგებით, ანუ მხატვარ მხატრული გაგებით, არა მოგლე დიზაინის გაგებით, ციგნში ფასობს არა გვერდი, არამედ ეგრეთ წოდებული გაშლა. რუსულად ქვია რაზვაროდ. აი ეს რაზვაროდზეა აგებული მთელი ამბავი. ამას ეს არ შეუძლია, ხო? იმიტომ ეს ერთი გვერდია.
ამით არ გავს ციგნს. ციგნში ნამდვილ მკითხველებმა იციან ლუც გვერდზე იყო თუ კენტ გვერდზე ღალატის ამბავი მაგალითად. ჩემი ასაკის ხალხმა იცის შესანიშნავად რომელი გვერდები იქნება გაკეკილი ციგნში, რომელსაც ქვია ჩოჩარა. მე-18 და 193. იმიტომ რომ მე-18 გვერდზე ხდებოდა ნახშირისტომრებზე სექსი. ხოლო 193-ზე ამერიკელმა ჯარისკაცებმა ისი ქალიშვილი ეთესი არის. ძველი თბილისის გამოთხოვება ძო თბილისთან. ანუ თბილისის სიტყვას აღარ მოაწუ რაღაცა რუსულად არის კარგი. ძა, რა თქმა უნდა ეთესი არის. ბარათაშვილის თარგმანში სადა მან და წინვალე თარგმანები გვაქვს რუსულად. პასტერნაკის როგორც ყველა არის ძალიან თავისუფალი ნაკლებათა ბარათაშვილი და გუშაშვილი მეტად არის პასერნაკი. და გაიგო რომ გოეთესაც ასე ექცევა. და სადაც რა? აი, და შექსპირსაც უნებლია. რუსებს გაუმართლა და შექსპირში ხავდათ მაგარი თარგმანი. უბრალოდ ახლა უბრალო მკითხველი თვლის რომ ახან ეს უფრო დიდი პოეტია, ამიტომ მაგრამ ყველა სერიოზული რეჟისორი პოზიციების გარდა რომაც პასტენაკის თარგმანი მიღებს, ყველა დგანს ვოზინსკის თარგმანს. რუსები იმიტომ ზუსტი და ვოზინსკის საერთოდ იგი რა ვიცი რა იმიდან გინდათ რა დანტე გინდათ იტალიურიდან გინდათ ფრანგულიდან მარსელ პრუსტი გინდათ ინგლისურიდან ეცვი რაღაცა დიდი გენიოსი იყო ეს კაცი. სულა დაეტაკა პასტერნაკი თუცა თონდა რაღაც ადგილები მასთან საყოველთაოდ იგრაც ნამენიგზა მაგრამ ეგეთები და მაგარი მაგრამ გაირკვა ჩვენმა ადგილში და მე მივყევი მე და მივყევი და მივყევი მაგის ხათვით ისე იგი დროებით გერმანული ვისავლე იმიტომ რომ მე გერმანული არ ვიცი მაგრამ ნიკოლა შემიძლია და უნდა გითხრათ რომ ჩვენ ახლა ვცხოვრობთ სხვა დროში ჩვენ გვაქვს მაგალი დონის ქართული თარგმანი. მაგალითად ისეთი ავტორები, როგორცა როტი, თქვა, ქართული თარგმანი, არც კი შევადარებ რუსულს. რუსულს რაღაცა შეუპატრებელი თემა, რომელიც არასერიოზული თარგმანი. ჩარლზ ბუკოვსკი ქართულა, ჯობია, ვიდრე რუსულიდან უნდა არ მინდა და მე სიცილიელი წამოწეს, მაგრამ ინგლისურსაც კი ეჯიბრება. იცით რა დროში ცხოვრობ ჩვენ? ამას წინა გამოქვეყნა ესეთი უცნაური მონაცემი, რომ საქართველო ხარჯულ წიგნების ერთ-ერთი მოსახლეზე გამოცემა მსოფლიოში, ხუთეულში, ჩვენ და ესპანელები იყო მეთხე ადგილს. ჩვენ წინ ვასწრებთ მარტო დიდი ბრიტანეთი, ინდონეზია და ესტონეთი. ინდონეზიაში რა მოხდა, არ ვიცი. ესტონეთში დაახლოებით ვიცი რა ხდება. სხვა რა უნდა ქნა ესტონეთში? ნების კითხვის გარდა სხვა რა უნდა ქნა ესტონეთში? რაც თუნება გეძახით ასეთი ესტონეთში? მე გაუგნებული ვარ ჩვენი შედეგი. ჩვენი შედეგი არის ნიშანი, ერთ-ერთი მთავარი ნიშანი, რომ ჩვენ 21 საუკუნეში სიცოცხლეს ვაპირებთ. მიუხედავად იმისა, რომ ძველი ხალხი, ჩვენი ხნის ხალხი დიდი ხანი მტარი უნდა იყოს. ჩვენ ძალიან ძველი ხალხი ვართ. ჩვენი სიძველის ნიშანი არის ჩვენი 4 ენა, რომელიც აღდგენით და იმით აღდგა რაღაცა 60 საუკუნის განმავლობაში და ამეტანი წელი. ძველი ქართულიდან სვანური გამოყოფილი არის ძლივ წინ ნიოცესში 40 საუკუნის წინ. ყველაზე თამამი მოსაზრებებით კი არა ეს ამბავი მოხდა წეთაღრიცხვების მიჯნაზე, მაშინ გამოდის ეს რაღაც 40 საუკუნის ენა ვარ და არა 60. ხოლო ხოლო ეს მეცნიერული თეორიით, რომელიც უბრალოდ ამოწმებს რაღაც კონკრეტულ პროდუქტს, მენა მეცნიერებას სწავლობს მუნიაკა. იცით რა? მე ამით უნდა დამიყო რაღაც მე გამიყვები რა სწავლობ, მაგრამ ეგ არ არის მნიშვნელოვანი. აი ლიტერატურის საქმეში ეგ არაფერი არ ჭირდება. უბრალოდ მაგალითს გეტყვით, რომ მეცნიერულად თქვენ თუ მონაცემები ენები ყავთ, რამდენიმე სიტყვას აიღებთ, იცით რამდენ ხანში ერთხელი ცნება ლექსიკა? უნივერსალურია და იანგარიშე ტრუდის რომელი ენა რომელიც გამოვა მონათესავე ენა. აი ქართული და ქართველი ენა გამოდის რომ პირველ დაშლას განიცდის 40 საუკუნის წინ. ამ 60 საუკუნის წინ და იყო. ეს ძალიან ძველი ენა, შესაბამისად ძალიან ძველი ხალხი ამ ენაზე ლაპარაკობს.
და ძალიან დიდი ხანი ეს ადგილზე ვარ. ოშონა სადაც ახლა ვზივარ, აქ ვიყავით 60 საუკუნის წინ. აი სადაც მე დავიბადე, შეიძლება არ ვიყავით. სწორედ. ხომი მინდა მე ჩვენ მე ხუთეთ ასე გვას. თუმცა როგორც ცით ზურგი. ჩვენ ისარა ხალხი მეორე არა დედამიწის ზურგზე. მე მეველი თებს აქვს. მუშებს გუგებს ასე ჩხომიან და დაიგუნის არის. გუჩი და თუნთი. გუჩი ჯობია რომ აკნე, ა? ა? თუ, თუ, კაცო. თუ. თუ არის გუჩი, და თუნთი ვერ. არა, ისე დაწესიან. თუ. თუ გუჩი არის. მაგალი გითხრათ. ეს უბრალოდ ნიშანია რომ არ დროს მაწყობი ის გასაგებია, მაგრამ ჩვენ სადაც ვარ? ეს ძველი ტერიტორია. ეს ციტყვით. დღეს ჩვენ ვართ ახალ დროში. როცა კითხვაც მოგვინდა და როდესაც წასაკითხიც გვაქვს, მამაჩემი აგრაფინას მაღაზიაში იმის მან გაწოდილი ნაწილსა ხელში ჩაიგდებდა ქართულ და რუსულ ენებზე, ყველას კითხულობდა მიყოლებდა. ასე აქვს წაკითხული ხნაური და ძინვარება მოთქიფადიძე იყო ერთი აკადემიის წევრი იმის პარალელურად. ერთად კითხულობდა ხოლმე. ჩვენ ახლა სვანაერი ხალხი ვართ, გემოვნებიანი ხალხი ჩამოყალიბდით და ჩვენ ახლა ესე იგი ხალხი ერთმანეთს ეკითხება და ფეისბუქში ნახავთ რაღაცა, რომ თავაზობენ ამ ავტორს. მაგრამ ერთად ვიღაცა თავაზობსო ოსტერსო და წავიკითხო თუ არა. ვიღაცები ხუმრობენ ოსტერი, ოსტრია და ოსტერი გრიგორი ოსტერი. არა, ოსტერი პოლოსტერი. ოსტერი პოლოსტერი არის ამერიკელი მწერალი, ავტორი ნიუ-იორკის ტრილოგია, მისნის რამე და ეგეთი ნაწარმოებების წინვალე ავტორი, რომელსაც მიტოვებული ყავს ერთი პერსონაჟი ერთ ძმელოთახში რამდენი წელია. ეს ველოდები თქვენიდან ან გამოიყვანს ან არა. ესე იგი, იმიტომ ცუდად იქცევა აშკარად, როგორც მწერალი. იცის ჩვენი საიდუმლო, იცის რა ჩვენ მივყევით იქ მოთახამდე. მინდა ახლა იმის ბედი დაინტერესებული მიახოს. ის გერმონტერაგი. თემ სოფლიდან მოსდის წერილები, რომ რაშვები ის კაცივეთა. გაიტაცი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ცხოვრობთ მართლა უცნაურ დროში. როდესაც და ეს პატარა საიდუმლო გეტყვით. კითხულთა რიცხვი არ იცვლება. ადრე ჩვენ ბევრს კითხულობდით, ჩვენ ცოტას კითხულობთ, ეგ არის სიცილი. ადრე 2% იყო მის კითხულობდა და ახლა 2%, ну შეიძლება პროცენტებში ცდებით, მაგრამ და ახლა უბრალოდ ადრე ის 2% რას კითხულობდა ამაში. ადრე ის 2% კითხულობდა ბაზის ყვავილობას. ახლა შეიძლება იქნება რაღაც ისმა ჯაზის ყვავილობას არ გითხო. ბაზის ყვავილობის საკითხი არ შეიძლება. მაგრამ რა გვექნა? ჩვენმა დიდმა მწერალმა დაგვიწერა ვაზის ყვავილობა. თან ვერ წარმოიდგენთ რა ეპოქაში ვიცხოვრეთ ჩვენ. აი მე ვიცხოვრე ის ეპოქაში, რომ ქართული ფილმი ნანახი ქართულში ადამიანი არ იყავდა. არ შეიძლება ქართული ფილმი არ გაქვს ნანახი, როგორ თუ არ გაქვს ნანახი. და 11-13 ფილმი გამოდის. აბა რასაკეთებ? ქართული წიგნი არ ქონოდა, საკითხი როგორ შეიძლება? ესე იგი რეზო ჯაფარიძემაც საკითხული მიგვიყვა. არნიდა თქვა კიდე რა იმას საკითხული. საქართველოა და თუ მეშინია ესე რამდენი ამას იმდენი შენ რეზო ჯაფარიძეს ნაცალი ყო. მე მე მეშინა ბახო. ძიმე ჯვარია. ძიმე ჯვარი. ესე იგი ერთმა საშინელმა კრიტიკოსმა ეს თეატრ კაფში თავმა იყო რეზო ჯაფარიძე დაანადგურა. დაანადგურა და დედოფალს რომ ვაჟი შეეძინაო, როგორ არ გაგვიხარდაო დაწერა კრიტიკოსმა, მაგრამ 6 თვისი რომ ქალი შეეძინა, იმის სიხავლი არ ქონდა ჯერ გასული. ცნობაში გამოიჭინა. ციცივად საშინე ბრეში ჩააგდო. იცი, ჩვენ კითხულობდით ყველაფერს. რაც ხელში ჩამივარდებოდა. აი, პატარა მე რომ გითხარი ნაწარმოები და თამაშკალის ხანაში, უბრალოდ ნატროპოსი ვარჟი. სანამ ქართულად გაჩნდებოდა, საკითხული მაგ და ყოველთვის მეგონა დიდი წიგნი. იმიტომ რომ აი ამ ხელა იყო, მე რო წავიკითხე. და რა წავიკითხე? ფოტოფირები. სევასტრი ჯერ კიდე არ იყო. ფოტოზე იღებდნენ, იბეჭდებოდა ფოტო ქახალზე და ესე იყო წიგნი.
და როგორ კითხულობ თით ლოგინში გადაფარებული ისა და ფანარი და მთელი ამბავი რომ არ დაინახო მეზობლებმა რა თქმით კითხულობს აღძალული ლიტერატურა იყო ასე მასშტაბიტული ივან დენისოვის ფიბრე დინდენ ივან დენისოვის ოგენცის სამეც საბჭოთა კავშირში გამოიცა და მე აიგზავნა ოღონდ მავზე გვარდიას გამოცებული წიგნი ახსოვდა მე ვიყიდე ხაშურის წიგნის მაღაზიაში უკვე აღძალული ხაშური სიგნის მაღაზიაში კაი ადგილე მე ვიყიდე არ ვიყიდე მე ვუყოვე ცეკავშირის თავმჯდომარეს ოჯახში და უთხარი დაგიჭერენ მე ფინანს ავიღე დავანადგურ უნდა მეგობრებო მე შევეცადე თქვენთვის მეთქვა დამოკიდებულება ხატრული ლიტერატურისა დამოკიდებულება ასეთია ეს არის განძი რომელიც დევს და რომელსაც შეიძლება შეცდომით გვერდი აუარო იმიტომ რომ არადაქვს ჩვევა მე კითხვა ჩვევა რა თქმა უნდა ახლა თუ არ მიეჩვევი ისე არ იქნება ოღონდ არ არის ისეთი ჩვევა როგორიც არის მაგალითად ძლიერ მოქმედი ნარკოტიკი რომელიც ამბობენ რომ ნახე ერთით და ორით არავინ არ ხდება ხო სადღე იყო მითები რომ ბავშვებს დაიჭერენ შეიყვანენ სადარბაზოში გაუკეთებენ და ეს არის მოფინანს ასე არა რა თქმა უნდა თქვენ უკვე ეს კარგად ვიცით ამერიკული ლიტერატურიდან ყველაფერი წავიკითხეთ მორფინისტებზე, თვითონ მორფინისტების მიერ დაწერილი თქვენი ციფრენიერ მე ვარსენი ერთი ორი მწერალი მაგთაობისა და შეგვიძლია გავამძლო წინარი ლიტერატურა. უბრალოდ ჩვენს გვერდი არსებობს განძი. ჩვენ ზეა დამოკიდებული, ჩვენ ვაქცევთ ჩვევათ ამას თუ არა. რა თქმა უნდა ყველა მკითხველი არ გახდება, ეს სულიად გასაგები. უბრალოდ როდესაც მკითხველი ხარ, შენს მაგივრად კრიტიკულ მომენტში მუშაობს მსოფლიო ლიტერატურა. კრიტიკული მომენტი რა არის, თქვენ ხო ვიცით. ან სამშობლოს დაკარგვა, ან თავს დაკარგვა, ან შეყვარებული გაგექცევა, ან შენ მოკდები, ან შენ მოგიქცე, რაღაცა მოხდება. მითხანს სიცოცხლეს და კარგად ყოფნას გისურვებს ყველას, მაგრამ ეს ჩვენი დღე შეიძლება დაგაპატიმრო. შეიძლება თქვენ დააპატიმრო. შენობა საყვარელი ადამიანი შემოგაქვთ მე რა ვიცი ლაივი მოხდება და თქვენი ფიქრი რომ ეს არ დამემართება არდეს არ შვენის იმიტომ თქვენს გარეშეც ხდება რაღაცეები მომართალია ნეპალში არავინ არ ფიქრობდა რომ მას ეს დაემართებოდა მაგრამ უგამოცდილესი თანსლელები შეიწირა რა თქმა უნდა იმიტომ რომ სტიქია და გამოვარდა ახლა ისე უბრალო ხალხი რომ დაიხოცა იყო მანდელი მსოფლიოს ელიტა ნუ ჩვენი მანდამაიც ახლა სახში იყო კიდე კარგი თორე ჩვენ ხალხს ისე ხო ორი ხალხს და არც ერთი იქ არ იყო ამ ეტაპზე თუმცა დიდი გამართლება იმიტომ ორივე შეიძლება და იყოფილი ამით იმის თქმა მინდა რომ კრიტიკული მომენტი აუცილებლად დაგვია კრიტიკულ მომენტში თქვენ შეიძლება სადოც მწერლობა ან თქვენ შეიძლება გახდეთ რელიგიური. ან თქვენ შეიძლება, მოკლედ თქვენ უნდა შეიცვალოთ. კრიტიკულ მომენტში ეს ნიშნავს, რომ თქვენ არ იყავით მზად. თუ ლიტერატურას, ხატი ლიტერატურას კითხულობთ, კრიტიკულ მომენტისთვის. იმიტომ რომ ყველა ფერი უკვე მოხდა, მო თქვენ არ შეგეთქვა. მაგრამ თქვენ სულიერად ეს გაიარეთ. ბიძა თქვენმა, мама თქვენი უკვე მოკლედ. დედა თქვენი გააყვა ბიძა თქვენ თულა. იმიტომ თქვენ უკვე იყავით ამბეთ. მიაგო ხო გიხარით მე ვნახე და ჩვენ მოსწავლეებს იყვნენ. და ვინც ინსპექტორს აბარებდა ანგარიც რამდენი ყავს და ალბათ თითოეულს გამდენ ზუგებს და რამდენი გვეკუთვნი ჩვენ. პროცენტებს ანგარიშობ. და იმიტომ კი არა რომ ხული უნდოდა. შექსპირზე ერთხელ უშილმა თქვა ასეთი თითოეული. საერთოდ იქნება რომ ოტელო ეჭვიანი. უშინმა თქვა, რომ ოტელო ეჭვიანი არ არის. ირიქით, ონ დავერჩი. ოტელო ნირივნივ, ონ დავერჩი. ეჭვიანი კი არა, პირიქით მიმნდობია. უბრალოდ მერე იყო, რომ ეს ერთირეგივე მოვლენის ორი სხვადასხვა სახეობა უნდა სიყვარული. ანა კარენინას რომ შეუყვარდა ბრონსკი, მერე დაინახა მის ხმას ახლა ყურები ქონია. და ასე რომ ატკაცნებდა თითებს. მანამდე თელი ცხოვრება ატკაცნებდა, არ დაუნახავს. არ ინტერესებს. ვერ ხედავდა. სიძულვილი დაიწყო მაშინვე, როგორც ის იყო ვიგაცა.
ეს ერთი მოვლენის ორი სახე. ზუსტად ასე ლიტერატურა, რომელიც დევს საღავს ყველთვის გამოდება. ის ფიქრობს ასეთ რამეს, რომ იქნებ გამოიაროს მიგზავმა და ამიღოს ხელში. და მე მისთვის მაქვს საიდუმლო. რა საიდუმლო აქვს? მე მისთვის მოკვდები, მე მისთვის საუთარჩიო, მე მისთვის... ეს ყველაფერი აქვს, მე გითხარ, ყველაფერი მოხდება. თქვენ სულიერად თანაუგეთ, თქვენ ემპათიურად თქვენ სოფლიოსთან ქსელში ხართ. ეს პერსონაჟები თქვენ ხართ. ადამიანს არ შეუძლია სხვანაირად. სხვანაირად არ შეუძლია. ყველაზე უფრო საზრდელი კაცი უნდა აღწერო ამას, წინათწერ არ უნდა თქვა. ერთ უყურად დაისახა ესეთი ამოცანა. ყველა საზრდელი ხალხი უკვე აღწერილია ლიტერატურაში. არ ამგონია ვინმე შეძლოს პეტრე ვერხოვენსკის ნაირი კაცის დახატვა საერთოდ. უკვე დაიხატა საზრდელი. იულია ჰიპიც არ არის ცუდი მაგალითი. თუმცა მაგას მე ყოველთვის ვერიდები, იმიტომ მაგის გამო ეს ქვეყანაში დიკენზი აკრძალულია. ძალიან ერთინად, ისრაელში დიკენს აკრძალულია. ისინი ქვიან, რომ მაგ ნაციონალურ ხარჯზე გავარ არის მართალი. არ არის, რა თქმა უნდა, მართალი, მაგრამ სამწუხაროდ იქ ცოტა სანაირად იკურებენ, საჩვენს მარტინ ვალზერიც აკრძალულია. და არც გარდაცვლილიც აკრძალული იყო თუნიქის დონის ავტორი. გიუნტერი? ია, გიუნტერ ლასიც აკრძალული. ყველაფერი ეს ჯამურად შემიძლია ასე ვთქვა. თქვენს მაგივრად უკვე ხალხი მოკვდა. თქვენს მაგივრად უკვე ხალხმა თავი გაძლიერა, თქვენს მაგივრად ვიღაცამ უკვე განიცადა ღალატი და ყველაფერი. თქვენს მაგივრად ახალგაზრდა ბავშვმა საყვედური გვითხრა, რომ მე უქმრო, უკაცოდ ვკვდები. და ეს რო ყოფილიყო ჩემი მამა, ან ეს რო ყოფილიყო ჩემი შვილი, მე ამას არ გავაკეთებ, მაგრამ ჩემი ძმა იყო, რომელიც წარმო მშობლებმა დამიტოვეს და მე მის გამო ვკვდები. ეს გამოგნებელი სიტყვებია, იმიტომ რომ ას ნიშნავს, რომ შვილზე ძვირფასია ძმა. ხოდა შეხდება ცხოვრებაში ეს მომენტი. შეხდება მომენტი, რომელი არის უფრო ძვირფასი, რატომ, როგორ და რაღაცა. თუმცა დაიყო, რომ ყველა პასუხი აქვს. ის პასუხიც არის, რომ შვილია, ის პასუხიც, რომ ძმა. და თქვენ რელატიური ტიპი იქნებით, რომელიც რომელიც იმწუთას დაჭირდებათ იმ ლიტერატურას გაიხსენოთ, ასე გექნება თავი აწყობილი მარქსის-ლენინიზმის ციტატებით. თუ იყო საჭირო სათქმელო თბილისის ლამაზი ქალაქია, იყოდი თბილისის ლამაზი ქალაქია, როგორც ენგელსმა თქვა, ლამაზი ქალაქიც აჩვენებს დინარე. ხოლო თუ იყო საჭირო გვეთქვა, რომ ერევანია ლამაზი ქალაქი, რომელსაც დინარე აქვს, მაგრამ სახელობით დამშრალია დინარე, რადგან თქვენ შეგიძლია თქვათ, რომ მარტო მდინარეები როდი წარმოშობდნენ ლამაზ ქალაქში? ამბობს კაუცკი და აცნობა. პრობლემ არის რელეგატი. სავსეა ამ ეპილიბრისტიკით საბჭოთა დისერტაციები. სადაც ის არ იყო საჭირო იმდენად, რა ქვია, იცით, მე მაქვს დაკითხული დისერტაცია. არისტოტელეს პოეტიკის გაგების მეოთხე თავის გაგებისთვის. გამოყენებული ლიტერატურა. კარლ მარქსი, ფრიდრიხ ენგელსი, ვლადიმერ ლენინი, არისტოტელე. სამთავრდა გამოყენებული ლიტერატურა. და არ გატყუოთ, დისერტაცია არსებობს. თუგნებავ, შეგიძლიათ ნახოთ ონლაინ, იმიტომ რომ ყველაფერთან ერთად მე მიმფითებელი ვარ ახლა წყაროებს. წყაროები ასეთია. უპირველეს ყოვლისა, ელექტრონული წიგნების მაღაზიები, საბატონჯი, ნიჭჯი. გარდა ამისა, ელექტრონული წიგნების მაღაზიები სხვა ენებზე, მაგალითად, amazon.com. უპატიურეს გზაზე. და რა თქმა უნდა, ბავშვები უპირველეს ყოვლისა კითხულობდნენ ჩოშარას ყველაზე უფრო საინტერესო ადგილეს. ისე გაცრეცილი იყო ხოლმე ის გვერდები. ჩემი თუ არ მჯერა, წადით ეროვნულ ბიბლიოთეკაში და შეამოწმოთ. როგორც გითხარით, ლიტერატურაში თქვენ ხართ ყოვლის შემძლე. თქვენ ავტორს შეიძლება არ დაეთანხმოთ. მაგალითად, ავტორმა თქვა, რომ ანა კარენინა იყო შავგრემანი. და თქვენ ის დაინახოთ ქერად. და თქვენ რა გონიათ, ტოლსტოის საფლავიდან ამოხდება და პროტესტ განაცხადეთ თუ რა? 56 ეკრანიზაციიდან მარტო ერთ შემთხვევაში იყვნენ ტოლსტოის ერთგული.
ეს იყო რუსული ეკრანიზაცია, სადაც ანა კარენინა, მე მგონი ერთადერთი სწორად შესრულებული ანა კარენინა იყო ქალბატონ სამოილოვა შესრულებული. როგორც ჩანს, ეს მეტისმეტად რუსული ნაწარმოები აღმოჩნდა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ბავშვობიდან გიჟდებოდი მისი ბავშვობიდან, არა ჩემი ბავშვობიდან. მისი ბავშვობიდან გიჟდებოდი ერთ ფრანკ სახიობ ქალზე, იმისი შესრულებული ანა კარენინა არის ისულელე. სამწუხაროდ. მე ჩავედი საფრანგეთში და კულტურული პროგრამა მქონდა და საგარეო საქმეთა სამინისტრომ მითხრა, რომ ვისაც გინდა ხელი დაადე და შეგახვედრებთო. მე ვუთხარი, მე შემახვედრეთ სოფი მარსოს თუ შეიძლება მეთქი. მე მითხეს არა, იზაბელ აჯანი შეგახვედრებთო, ანი ჟირარდო შეგახვედრებთო, თუ გინდა ალენდელონს მე ვუთხარი, ისინი შეახვედრე ქალი ნაცი ჩემი მოადგილეთ. რა მინდო ალენდელონს. ხო, იზაბელ აჯანისა და იმას მადლობა ვუთხარი, შევხვდი რა თქმა უნდა ახლა მაგ ანი ჟირარდოზე, რომელმაც გამოავლინა ჩვენი სამზარეულოს წოდნა, ხაჭაპური უყვარდა. მე ეს გამოიორა ერთ საბჭოთა გადაცემაში და რუსი რეჟისორი კინაღამ გამოვარდა ეკრანიდან რა. ეუბნებოდა და ничего такое, это у нас тоже есть ватрушка называется. ხაჭაპურში ურაცხყოფას აყენებდა დიდი რუსი რეჟისორი. რაც ისე ფაქტობრივად ქართულ-რუსული ომის საწყისები უნდა ჩასახული. ანი ჟირარდოს უყვარდა ხაჭაპური, ეს გავიგე მარტო. ვერ შეხვდი სოფი მარსოს, იმიტომ რომ ჟულავსკი იყო მისი ქმარი. პორნოგრაფიებს იღებდა და ცოლს არ უშვებდა არავისთან შესახვედრად. მე ვუთხარი, ჩემი სურათი გაუგზავნოთ 150 კილო ვარ და გამოუშვას ქალი რა, ჩვენ არ გვინდა ესე იგი ეგეთი ლაპარაკი. არა, არ ქნა, არ გამოუშვა. და აი ესეთი ქალიც კი ანა კარენინას როლში იყო უბადრუკი. რატო? იმიტომ რომ ჩვენი წარმოსახვა არანაირად არ ჩაჯდა იმაში, რასაც ის წარმოადგენდა. ის წარმოადგენდა ევროპულ მზერას ამ პერსონაჟზე. ისინი მას უყურებდნენ დაახლოებით როგორც მადამ ბოვარის. და განსხვავება ანა კარენინასა და მადამ ბოვარის შორის. მადამ ბოვარისაც და ანა კარენინასაც ცხოვრება უნდოდათ. და იმას რომ მოწყინდა პროვინციული ცხოვრება, გაიჩინა საყვარლები და თავისუფლება უკარნახა, რომ ასეც უნდა იყოს. და მას ჩვენ გაუგეთ. მაგრამ ყველას გაგებით, ის რა თქმა უნდა ხელიდან წასული ქალია. ყოველ შემთხვევაში მისი ქმარი რო გაიგებს, რომ მის ცოლს ვიღაცა ყოლია და წერილებს წაიკითხავს, ძალიან განიცდიდა და მოკვდება კიდევაც. ხოლო ანა კარენინას არასდროს არავისთვის არ დაუმალავს, რომ ოჯახიდან წასვლას აპირებს. ანა კარენინას ერთდროულად ორი კაცისთვის მიყვახარო არ უთქვამს. ანა კარენინა უდანაშაულოა და ამის და იმის გაიგივება შეუძლებელია. ხო, რა თქმა უნდა, ახლა ქართველი ქმრების ნაწილი ამასთანაც წავიკითხე, ჩემი ცოლი დეკოლტეს ვერ ჩაიცვა. სორია, ვერ ჩაიცვამს. ერთი დაგვანახა მაგის ცოლი, ასეთი რო იქნება და არ იქნება ისეთი იმას რო გონია. იმას გონია ამაშია საქმე. ანა კარენინა ვინ არის? ესა თქვენი გადასაწყვეტი. ის არის ხელიდან წასული თუ არა, ის არის ქალი თუ არა, ის ამას არ წყვეტს არავინ. არცეთი კომისია, არცეთი კრიტიკოსი, არცეთი არავინ. და შეიძლება მსოფლიოში 99.9% და კიდე 9 პერიოდში თვლიდეს, რომ ის ასეთია და თქვენ გაქვთ უნიკალური შანსი დაინახოთ ის ისეთი, როგორი თქვენ გგონიათ, რომ არის. ლიტერატურა არის თქვენი და მწერლის შემოქმედება. თან არ წარმოიდგინოთ, რომ მწერალი არის 99 და თქვენ ხართ 1%. No. ლიტერატურა არის ის ბედნიერება, სადაც ყველაფერი არის პაბრაცკი. იცით რა არის? მოდიო რუსმა თქვა, ცნობილი საბჭოთა ანეკდოტია. მოდიო ბულგარელს ეუბნება, ესო ნივთიო გავყოთო პაბრაცკი. და იმას გაუხარდა პაბრაცკი, გაყოფა, კაი, ძმურად გავიყოთო და ამიტომ რუსმა მოტეხა ერთი 90%-იანი ნაწილი ეს მიიღო და 10%-იანი მიუგდო ბულგარელს. და იმან უთხრა, ამოჟნა ნი პაბრაცკი, აპოროვნო. ლიტერატურა არის ძმური გაყოფა შრომის. ესა დამოკიდებული იმაზე, თქვენ ამდენს იღებთ თქვენ თავზე. ეს არ არის
შუაზე გაყოფა. თქვენ შეგიძლიათ მწერლის 10% აიღოთ და 90 თქვენი იყოს. თქვენ შეგიძლიათ აიღოთ შედარებით სუსტი მწერალი და იქიდან წაიღოთ ის რაც თქვენია. მაგალითად თქვენ ხართ სადმე ციხეში. სადაც არ მოგცეს კარგი ლიტერატურა. ახლა ციხეში მაგალითად აი მე გეტყვით, კაგბეს იზოლატორი, საქართველოს კაგბეს იზოლატორი, ნუ მართალი 80-იანი წლები. რა ლიტერატურა? მაღალი დონის, მაგალითად, ფოლკნერის სოფელი არის. კიდე რა არის? ჩეხოვის მიმოწერა მეგობრებთან. Ну, კარგია, მაინც ჩეხოვია და მიმოწერაა და სხვა. და კიდე რა არის? კიდე არის იზა, მაგალითად, ეს უკვე ისე რა. და კიდე იქნება მაგალითად ციგნი, რომელსაც ქვია მონანიება, არაურიოთ ფილმ მონანიებაში მაგდოჯერ არის უკვე გადაღებული. მონანიება იყო კურდულ სამყაროზე დაწერილი ქართული წიგნი, ძალიან პოპულარული. უსაშინლესი, ეგრეთ წოდებული, რუსებს აქვს ტერმინი ჩტივა. ინგლისელებს და ამერიკელებს აქვს ტერმინი პალპი. მაკულატურა. საშინელება. მაგრამ თქვენ ხართ კითხველი, მეტი არა გაქვთ. თქვენ კითხულობთ ამას და ავსებთ მას იმ შინაარსით, რომელიც იმ წერას არ დასიზმრებია. და თქვენ მაინც ხდებით ბედნიერი. იმიტომ ლიტერატურა უპირველეს ყოვლისა არის სიხარული. რა სიხარულია? მუსიკალური ნაწარმოები შეგისრულებიათ მაგალითად და თქვენი დაჭერიდან რომ მუსიკა იბადება, გიგძნიათ რომ ეს მაგარი რამეა, წარმოიდგინეთ რომ ლიტერატურა არ ითხოვს თქვენგან არანაირ 33 ასო უნდა იცოდე. ნუ კაი ახლა ცოტას ვაჭარბებ, წერტილი და მძიმეც უნდა იცოდე და ტირესა და დეფის შორის განსხვავება ჩემმა სტუდენტებმაც კი იციან, თქვენ რატო არ უნდა იცოდეთ? აბზაცის ნიშნული. სულ რამდენი ნიშანი? 100 ნიშანი. აი ესე გეყოფა. 100 ნიშანი დაიმახსოვრეთ და მთელი ამოდენა სიმდიდრე თქვენს წინაშე. მეტი არაფერი არ ჭირდებათ. წადით აბა შეუიარაღებელი თვალით, ანუ ცოდნის გარეშე მიდით და ლუფში დადექით. თქვენ შეიძლება ყველაზე უფრო მოგეწონოთ არჩიმბოლდოს ნახატები. იმიტომ რომ იგი პორტრეტებს ქნის მაგალითად ხილით. ერთი შესანიშნავი პორტრეტი აქვს ბიბლიოთეკის დირექტორის, ჩემთვის თემატური იყო. პორტრეტი ციგნებით არის შესრულებული, ანუ წვირი, თვალი, ყველაფერი ციგნებით აქვს გაკეთებული. ხო? და თქვენ შეიძლება თქვათ, რომ ვარ ამაგარი არჩიმბოლდო მე-16 საუკუნეში, აები დაუხატავს და ანუ არჩიმბოლდო არის ყველაზე უხარისხო ნაგავი, რაც აგდია ლურჩი. და ბევრი სისულელია იქა. რატომ იცით? იმიტომ რომ იქ 1-2 ისეთი შედევრია. რომელსაც შეიძლება უბრალოდ ჩაუვაროთ, იმიტომ რომ ხატრობის ელემენტები თუ არ იცი, ვერ ხედავ. წარმოიდგინეთ, ხო, ბნელია. მართლა ბნელია, სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, ვერ ხედავ. უნდა ესე რაღაცნაირად გაანათო რა შიგნიდან. მე შემიძლია გითხრათ, მაგალითად, ერთი ნახატი, რომელთანაც დათვლია, ხო, ფრანგები და ცფიერი ხალხი გეტყვით რა. ფრანგები ყველაფერს მიუდგნენ ძალიან ჭკვიანურად. ძალიან. მათ ყავთ ერთი სპეციალისტი, რომელიც რა თქმა უნდა ფრანგი ებრაელია. საერთოდ ყველაზე დიდი ფრანგი მეცნიერები არიან ფრანგი ებრაელები, ასე მოხდა ხოლმე და მე მგონი არავის არ ეჭინება, არ გაუკვირდება რუსეთის მეცნიერებათა აკადემიას გადახედეთ და ასე შემდეგ. ჩვენთან ასე არ იყო. ჩვენ მარტო ერთი წიგნი დაგვიტოვეს, ესაა ქართულ სინონიმთა ლექსიკონი. ალექსანდრე ნეიმანი. შესანიშნავი წიგნია. ისიც მე მგონი უფრო გერმანელია ვიდრე ებრაელი, მაგრამ ებრაული სისხლი ქონდა. დანარჩენ შემთხვევაში სხვაგან. ისინი ძალიან შრომობდნენ და დიდი წვლილი შექონდათ. აი, ყავთ ფრანგი სპეციალისტი, რომელმაც თქვა, როგორ უნდა გავარკვიოთ, რომელი ოპერაა მაგარი. სპეციალისტებს კითხავდა, ხოცავენ ერთმანეთს რა. სპეციალისტები ხოცავენ ერთმანეთს. თქვენიცით რომ ვერდიისტები არ აღიარებენ მოცარტს, მოცარტის ხალხი რა თქმა უნდა არ აღიარებს ვაგნერს, ვაგნერის ხალხი ამბობს რომ საერთოდ ეგენი ვინ არის, ქრომატული მუსიკა მაგათ არ იციან და მთელი ამბებია. ანუ სპეციალისტების მოსმენას აზრი არ აქვს. აბა როგორ უნდა შეიქმნას მაგალითად რეიტინგი, აი როგორ უნდა გაკეთდეს კარგი კონცერტი, რომელშიც ახალ ნაწარმოებს ძველი ისე შეერო, რომ რაღაცა დონე იქნება. და მოიფიქრეს, დაითვალეს ყველა წარმოდგენა, ყველა დაწარმოებისა მთელ სოფლიოში. და პირველ ადგილზე გავიდა ვერდი. და ეს არ იყო გასაკვირი. მოცარტის დონ ჯოვანი,
მე ჩემი აზრით ნუ მე პირველი ოპერა მე ვიმკითხავს მე ვარ ლევან ბერძენიშვილი მუსიკის სპეციალისტი მე არ ვარ დავიდა მე 10 ადგილზე მე მაგით გამიხარდა ათეულში მაინც ყოფილვარ თუმცა თვითონ მოცარტის ოპერებში მას წინ გაუსწრო ერთმა ორმა მაგრამ ის რო ვერდი წინ იქნებოდა ეს იყო სრულია დათელი შესრულებათა თვალსაზრისით კი კომპოზიტორის შესრულების თვალსაზრისით ვერდი ათეულშიც არ არის იმიტომ რომ მილიონი კონცერტი ტარდება და პირველ მეორე ადგილს პატიოსნად იყოფენ დიდი თანამემამულეები ძნელები თანაქალაქელები ბეთჰოვენი და მოცარტი ძალიან სერიოზულად უსწრებენ წინ შუმანს სერიოზულია რა ბარსელონა რეალის ამბავია თუ იმეს ნუ რეალი ბარსელონა უნდა მეთქვა მე მაგრამ პატიოსნად მოიქცევი კაი ჯერ ჯერუმ წერს დავასახელებ. ერთი სიტყვით. ლიტერატურა არის თქვენს წინაშე დადებული განძი, რომელიც ფაქტობრივად უფასოა, ფაქტობრივად უფასო და ასნიშნავს. წიგნი თუ გიყურს 10 ლარი, საბაკომჯიში ან ლიტჯიში, მისი ელექტრონული ვერსია გიყურს ამის ნახევარი. მერე თუ თქვენ ჭკვიანი კაცი ხარ დაელოდებით იქ არის ხოლმე მომენტები ან წერალი დაიბადება ან გარდაიცვლება ან აღდგომა დადგება და გაგიიაფებენ ყველაფერს ხანდახ დიახ თვეში ერთხელ ფასდაკლებები აი თვითონაც იციან შეიძლება ჩვენ გვიყვარს ეს მომენტები მაგდროს იმატებს რა თქმა უნდა შესყიდვები და ეს ყველაფერი ძალიან კარგია მე ის თქვა მინდა თუ ვინმე იტყვის რომ 10 ლარი რა ამბავია ყველა შევახსენებ შაურმის ფასებს. ყველას. ჩვენს დროში 10 ლარი, 20 ლარი რა ამბავია. ერთი ფილმი რა ღირს, ერთი სპექტაკლი რა ღირს, წარმოიდგინე, ერთი ბილეთი. აი ახლა ამას თქვი რომ მე ვიქნები იმ დღეს, როდესაც ბაიერნი შეხვდება ბარსელონას. მაგ დღეს ვარ მიუნხენში. ხოლ წავიდე სტადიონზე მე კიდე სტუდენტმა ისა ძალიან წახვალ სტადიონზე ბილეთი ამდენი ღირდა გული მოუკალი. მე ხარ როგორც ევროსაბჭოს წევრს ლოჟაში მაქვს ადგილი მართლა გვაქვს ადგილი. დათვლილია. და ყოველთვისა ადგილი იმიტომ რომ ევროსაბჭოს სავსეა კალები თუმცა არაინტერესებს ბარსელონას და იმის დაპირისპირება და ჩვენ კაცები იქ ყოველთვის შევასწრებთ ხოლმე. და მე შემიძლია მართლა წავიდე. როგორც რას უყურო არ ვიცი მეთქი თქვი. მე თვითონ სპეციალისტი არ ვარ, ფეხბურთელი მომავალი მეტოქე დავათვალიეროა. ეგ სხვა ამბავია. შენი გუნდი თუ არ თამაშობს, რას უნდა უყურო, არ ვიცი. და გეტყვით ამ განსხვავებას. ფეხბურთზე მიდიხარ და იქ ბილეთები რა ღირს თქვენიცით. და ხალხი ყიდულობს ამ ბილეთებს, იმ ბილეთებით ბიბლიოთეკის ყიდვა შეიძლება. ელექტრონულისაც და ისა ბეჭდურისაც ნებისმიერს. ანუ ძვირია ცხოვრება ძალიან. ამიტომ ლაპარაკირო ციგნი ძვირია, რა თქმა უნდა, არასერიოზულად ლაპარაკია. ციგნი პირიქით ძალიან იაფია და ფაქტობრივად უფასოა. ეხლა არავისთვის საოცარი გასაცხებს არაფერს არ ვიტყვი. თელი მსოფლიო ლიტერატურა 19 საუკუნის პირველი ნახევრის ჩათვლით აბსოლუტურად უფასოა ნებისმიერ ენაზე. ნუ გარდა ქართულისა, რა თქმა უნდა, მაგრამ ქართულის შემთხვევაში ახლა მე ძალიან ბევრსაც არ ვიტყვი, იმიტომ არ მინდა ახლა ხაკერულის გამოვიწვიო, რა ქვია. ენთუზიაზმები. ნეტა კი მაგას მოვესწროთ, რომ ვინმე საბაკომჯის ტეხდეს და იქიდან ამას იპარავს, ოღონდ წიგნი წაიკითხოს და ჩვენ ვიქნებით ხაკერის მხარეს. არა, ასე არ ხდება ხოლმე, როგორც წესი. გაცილებით უფრო სერიოზულ სისტემებს კი ერჩიან ხოლმე. უყურეთ, როდესაც ლიტერატურა ფაქტობრივად უფასოდ დღეს ჩვენს უფასოდ ყველანაირი თვალსაზრისით არითხოს ჩვენგან სპეციალურ ცოდნას არითხოს ჩვენგან სპეციალურ განათლებას ხა მუსიკალურ ნაწარმოებს ვერ შეასრულებ სპეციალური განათლების გარეშე და სპეციალური განათლებითაც რო შეასრულებ აი მე მქონდა ასეთ განათლება ძალიან მყავს მუსიკოს რო შევასრულებდი ხოლმე რომელიმე ბეთჰოვენის მერვე სონატის მესამე ნაწილი ვიცოდი კარგად ეს ვისთვის იცით, აი როგორც ნაგელმა იცოდა ვიოლინოზე დაკვრა, ცოტა წაუკრავდა და მიატოვებდა, ვითომ კიდე იცის, მეტი არ იცოდა. მე მასე ვიცოდი იმის დასაწყისი, და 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 მიატოვებდი ხოლმე.
ამასთანაც მიუჯექი ასე ვიზამეთ კი და და ვიწნია ისიც კი. რაც ვიცოდი. თორცა მე ამას უკრავდი, მე მქონდა დიდი ბედნიერი სახე. მუსიკოსი ცოლი მეუბნებოდა შენო აგას არ უკრავო, შენ მაგას უპარტყუნებო. რაც მე ძალიან მაგიზიანებდა ესე შეფასება. ლიტერატურაში თქვენ პატრონი არ აკლავთ. თქვენ უპარტყუნებთ, სწორად უკრავთ, სწორად კითხულობთ, არავინ არის. იცით მარტო თქვენ. ეს არის სიხარული, რომელიც დევს უბრალოდ. და ვიღა ტიპები დადიან და არა, გინდა თუ არა შაურმით უნდა მოკლა. კი ბატონო, შაურმა შესანიშნავი საჭმელია. განსაკუთრებით საქართველოში, სადაც შაურმის ძირითადი შემადგენელი ნაწილი არის ღუტუ. ანუ ღორი, რომელიც იქ არ უნდა იყოს, თქვენ ხო იცით, არა? აღარ უნდა შავარმაში რა უნდა ღორს, მაგრამ აბა ახლა ჩვენები ღორის გარეშე იქნებიან. ქუთაისში არის წარწერები. ეკოლოგიურად სუფთა შაურმა. რატო იცით, ვინჭამა ყველა მოკდა. რეკლამა დაჭირდა. ეკოლოგიურად სუფთა, იმიტომ სვანაირი შაურმაც არსებობს. მე არ ვარ წინააღმდეგი, ახლა თქვენც მატყობთ ალბათ და მეც ის ჩვენ ვინა წინააღმდეგი ან შაურმის ან რაღაც ასეთ. მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ შაურმის სიყვარულს ახსნა არ ჭირდება. ერთხელ ოსკარ უაილდმა, რომელიც ხშირად იყო ნახსენები, თქვა ასეთი რამ, რომ სილამაზე არის გენიის განსაკუთრებული სახეობა, რადგან მას გაგება არ ჭირდება. ეს მართალია. როდესაც შენს წინაშე არის ლამაზი ქალი, მას გაგება არ ჭირდება. მას მტკიცება, რომ შეხედე ცხვირისა და თვალის შეფარდება, შეადგენს 3-ის 5-თან შეფარდება და 5-ის 8-თან, ეს ოქროს კვეთია და 1.18 მიასედი ფიდიასის რიცხვი. არ უნდა რა. შეხედავ ლამაზია. თუ კაი თვალი გაქვს, ამ სილამაზეს დაინახავ ხშირად. თუ ცუდი თვალი გაქვს, ნუ მაშინ დაინახავ, როდესაც ყველა რო ხედავს მაშინ. ანუ დაინახავ იმ სილამაზეს, რომელსაც ყველა ხედავს. ხოლო თუ კაი თვალი გაქვს, დაინახავ სილამაზეს იქ, სადაც ხები ვერ ხედავენ და ეს უკვე მაგარი რამეა. ლიტერატურა ზუსტად ესაა. თქვენ კითხულობთ წიგნებს და ხედავთ მასში არასიბრძნეს. სიბრძნეს არის. არც ერთი კაცი უფრო ჭკვიანი არ გახდება წიგნების, მხატვრული წიგნების კითხვით. ეგ ტყუილია. უკეთეს არ გახდება. ბიბლუსის რეკლამა გახსოვთ, წაიკითხეთ წიგნები უკეთესად იქნები. იცით? უკეთესად იქნები თვად ბოლომდე მართალი არ არის. ნუ უკეთესი იქნები, რომ ეთქვა, ეგ საერთო ტყუილი იქნებოდა. იმიტომ ავხანაგმა სტალინმა რო წაიკითხა, იმდენი ჩვენ არ დავკითხავს, მაგრამ ის ნამდვილად არ იყო უკეთესი არავის. იცით, სტალინს რაბედი ჰქონდა. ტროცკი ამტკიცებდა, რომ სტალინი არის უწიგნური. სტალინთან შედარებით ტროცკი მართლა უწიგნური იყო, თუმცა ითვლებოდა, რომ უცხო ენები იცოდა, მაგრამ ძალიან გირჩევთ ნახოთ ერთი როგორ იცოდა უცხო ენები. იოლია ნახვარ და მე შეეშვით ბესელიაზე და იმაზე ხუმრობებს. ან ტროცკის ინგლისური არის ძალიან მაგარი ინგლისური. საერთოდ ამ ხუმრობებზე მინდა გითხრათ. ევროსაბჭოში ვინც ვატარებ დროს და უსმენთ გამოსლებს, დედასფიცავა ნახევარი წუთი ვარკვევთ იმას, რა ენაზე გამოდის გამომსვლელი. რო გავიგოთ რას ამბობს მერე. იმიტომ ინგლისურად გამოდის, ფრანგულად, გერმანულად და ინგლისური და ფრანგული სამუშაო ენებია. მაგრამ ტიპებს ფეხებზე კიდიათ, რუსები რუსულად გამოდიან, გერმანელები გერმანულად და ესპანელები ესპანულად და იტალიელები იტალიურად. ეს საწყალი ჩვენ ქართველები ვერ გამოვდივართ სხვა ენებზე. თორე ჩვენ ვლაპარაკებთ. და უნდა იცოდეთ, რომ ყველამ ისეთი ინგლისური იცის, ნუ ერთი-ორი გამონაკლისის გარდა. ლუქსემბურგი არის დიდი გამონაკლისი და შვეიცარია, სადაც კარგად იციან ხოლმე უცხო ენები. დანარჩენები ნაკლებად იციან ხოლმე. ფრანგი თუ ინგლისურად გამოდის, ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებს. საერთოდ წარმოუდგენელია. და ეგეთი ვითარება არ არსებობს რა. მე ვარ დაკვირვებული, რომ რუსები, გერმანელები და ფრანგები საერთოდ არ ფლობენ უცხო ენებს. საერთოდ. ამიტომ ჩვენების დაცინვა ადვილია რა, მაგაზე ის რა არის, აქ ადვილი, მაგრამ სხვა რამეებში შეგვიძლია. აქცენტის და ენის გამო არავინ არ და იმიტომ ყველა ერთნაირად არის. ლიტერატურაში ადრე იყო ასეთი ოქროს წესი. თქვენ იცით ჩვენივრად, რომ ენა არსებობს ორნაირი. საკუთარი და უცხო. ყველა უცხო ენა ერთმანეთზე ახდენს გავლენას. ანუ არის თავისებურება და აგერ სპეციალისტები არიან, რომელიც არ მათქმევინებენ ტყუილს, თავისებურება, რომ ქართული კი არ ახდენს.
თქვენს ფრანგულ შეცდომებზე გავლენას. არამედ ის უცხოენა, რომელიც ფრანგულზე უკეთ იცით. ანუ თუ თქვენ რუსული იცით კარგად, მაშინ ფრანგულში შეიძლება წამოგცდეთ ბოკუს, მაგრამ ბაკუ რუსულის გავლენით. თუ რუსულში უმართლო ო აგაეთ. ხოლო ქართულის გავლენა იქ ნაკლებია, იმიტომ რომ ადამიანს ფსიქოლოგიურად გაყოფილი აქვს ეს ორი, ჩემი და სხვისი. და ეს სხვისი ენა არის სხვისი ენა, ამიტომ ქართველი როყვება ანეკდოტს ამერიკელზე. თუ არ იცის ინგლისური, მოყვება რუსულად. ოღონდ ქართულად არ იტყვის იმას ასე, იმიტომ რომ უცხო ენაზე იტყვის იმ უცხო ენაზე, რომელიც იცის. ამის გამო ჩვენ ლიტერატურასთან ქონდა ასე დამოკიდებულება, რომ ქართულ ლიტერატურას კითხულობდით ქართულად და ყველა უცხო ლიტერატურას კითხულობდით რუსულად, იმიტომაც რომ ეს უცხო ლიტერატურა იყო რუსულად და არ იყო ქართულად. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გარკვეული გაგებით ვიყავით ძალიან სერიოზულ მინუსში, იმიტომ რომ რუსული ენა იცოდა მოსახლეობის პროცენტმა და არა ყველამ, როგორც ყველას წარმოუდგენია. შემიძლია გითხრათ, რომ მე ვიყავი სტუდენტი, დავდიოდით ხოლმე კინოში, მე და ჩემი მეგობარი, გვარს არ დავასახელებ ცნობილი კაცია, და მე ვთარგმნიდი მას ფილმებს, რომელიც რუსულად იყო დუბლირებული. მე მაქვს თავისებურება თვალის, სიბნელეს ვერ უძლებ და ეგრევე ვიწყებ ტილს. ჩემი მომდი სიბნელეში. ამიტომ მეგობარს რო წავიყვანდი ინდურ ფილმზე, მე ვიწყებდი ტილს და თავ თარგმნიდი. ირგვლი მეზობლები მაღიარებდნენ მე როგორც შესანიშნავ პიროვნებას, რომელიც არა მარტო თვითონ განიცდის, არა ცდილობს მეგობარსაც გააგებინოს. ძალიან მაგარი. ჩვენ ახლა აღმოჩნდით ახალი განსაცდილის წინაშე. როდესაც უცხო ლიტერატურა აღმოჩნდა მშობლიური, როდესაც ქართულად გვაქვს უმაღლესი დონის თარგმანები, როდესაც მე თვითონ ჩემთვის მოულოდნელად აღმოაჩინე, რომ ზოგიერთი ქართული თარგმანი აშკარად ჯობია რუსულს. აი აშკარად, თვალნათლი. თუ გინდათ, გეტყვით მაგალითს და შემამოწმეთ. ავიღოთ უდიდესი რუსი ავტორი, თარგმნელი, უდიდესი, აი გენიოსი, დიდი გენიოსი, ნობელიანტი და ყველაფერი. თან ჩვენი მეგობარი, ჩემს მიერ ნახსენები პასტერნაკი. და ავიღოთ მისი თარგმანი, მაგალითად ფაუსტი. და ავიღოთ ქართული ფაუსტი, ახალი გვაქვს ახლა პირველი ნაწილი, ჯერჯერობით მეორეც გვექნება, რომელიც თარგმნა დათო წერედიანმა, სხვა შორის, რომელმაც ამის გამო მიიღო საბას პრემია ერთხელ და მეორეჯერ მიიღო საბას პრემია ცხოვრებისეული დამსახურების გამო. შარშა ორმაგი ლაურეატი არის საბას. ეხლა მე როგორ ვიტყვი, რომ პასტერნაკს ამხელა პოეტს, დათო წერედიანი, რომელიც ასევე პოეტი არის, მაგრამ რომელსაც თავისი პოეზიით არ შეუწუხები ვარ, იმიტომ მთელი თავისი ტალანტი აჩუქა თარგმანებს. როგორ ვიტყოდი, რომ ეს იმას აჯობებს რამეში, ამას მე ვერ ვიტყოდი ვერასოდ. სხვას რო ეთქვა, ვიფიქრებდი, რომ ეს ქართული ამბავი არის, თავისი რო ყველაფერს ურჩენი. მაგრამ მოხდა ასე. მოხსენება მქონდა საუბერბერგზე, ანუ ჯადოსნურ მთაზე მოხსენება მაქვს დასაკითხი. და ვემზადები ახლა, მე მიყვარს მომზადება. მე მგონია, რომ ყველას უყვარს ხოლმე, როცა რაღაცა ისეთი რამა. ვემზადეთ. და ვკითხულობ, რომ ეს ნაწარმოები სათაური ორი მომენტითაა განსაზღვრული. ერთი, გოეთეს ფაუსტში ნახსენები აქვს, რომ მთა, გრძნეული მთა შეიშალა, გადაირია. ეს ერთი ამბავია. და მეორე ამბავია, რომ დიდი მოაზრონი ნიცშე, რომლის შესახებ განსხვავებული აზრები გამოიტყვა ჩვენ საზოგადოებაში და რომელმაც ფაქტობრივად განსაზღვრა მეოცე საუკუნის ლიტერატურა, ჩემთვის ყველაზე დიდი კაცია, თუ კი ვინმე შეიძლება, მე გასაკვირი არ არის, იმიტომ მე ვარ მისი კოლეგა, კლასიკური ფილოლოგიის წარმომადგენელი, ის იყო კლასიკური ფილოლოგიის კათედრის გამგე და მეც ვიყავი ერთხელ კათედრის გამგის მოადგილე, მართალია, მაგრამ რაღაცნაირი ნიჩიანობა ჩემში ყოველთვის იყო. და ბავშვობის უსაყვარლესი წიგნი იყო ზარათუსტრა, ახლა გასაგებია, რომ თითქმის აკრძალული ავტორი იყო. აი ნიცშეს პირდაპირ აქვს ნახსენები ეს ტერმინი და როგორ ვითარებაში. მას აქვს გენიალური წიგნი, რომელსაც ჰქვია ტრაგედიის დაბადება მუსიკის სულიდან. ეს მართალია მხატვრული წიგნი არ არის, მაგრამ
ძალიან მაგარი ციგნია და ის ამბობს რომ აი ყველა ლაპარაკი რომ ბერძნები არიან პრიმიტიულები სამყაროს დასაწყისი ამიტომ ბედნიერები მხიარულები და ოპტიმისტები ესა ყველაფერს ისულელე ეს არაა კაცობრიობის გაზაფხული იმიტომ ამ გაზაფხულს წინ უძღო და საშინელი ზამთარი ამიტომ ბერძნებს დაჭირდა ტრაგედია და მეორე აღწერა როგორ დაიბადა ტრაგედია სასულე მუსიკიდან სიმებიანი მუსიკიდან იბადება პოეზია სასულე მუსიკიდან იბადება ტრაგედია იმიტომ სასულე მუსიკიდან იბადება როცა პირი დაკავებული გაქვს ხეული და იბადება ცეკვა ხოლო ცეკვიდან ქოროს იბადება გუნდი გუნდიდან იბადება ტრაგედია ეს თემი ამბები არის რამდენად მართალია ტყუილი ამას არ შეუდგები მაგრამ იქ მას ნათქვამი აქვს რომ ვისაც ბერძნები გონია პლასტიკურად დახვეწილი ფორმები ბერძნული ფორმები ხო იცით როგორია ზევსი ჰერა თელი ამბებია რა ძალიან ლამაზი მითებია ჩვენს ხალხი ვართ ჩვენს გვაქვს მითები მაგრამ ახლა ბერძნებს ვერავინ ვერ ვეჯიბრებით მაქსფეროში ვერც ქართველი და ვერც ვერავინ და ესეც ხნ ბევრამეს მაგრამ რომაელები ახლოსაც ვერ მივიდნენ და ახლა სხვა ხალხების მითოლოგიები ეტევა ერთ ციკში და ბერძნულს ჭირდება 500 კიდე იცით თან ბევრია თან 4 დიდი ციკლია და თან კიდე უამრავი რამეა ამ ციკლების მიღმა მე მიმაჩნია ძალიან ტრაგიკულ ამბავს რომ ჩვენ ჩვენიანებს არ ვიცნობთ ბერძნულ მითოლოგიაში მედეას გარდა კაჩვილი არ ვიცით ნუ ზოგიერთ ახსოვს რომ კირკე ქართველი იყო მაგრამ პასიფაე მაგალითად და მინოტავრი და ესენი ან ჩვენი ქართველი ძმები და დები არ გვახსოვს არავის რატო იმიტომ რომ გუნათლებლები ვართ ამ სფეროში რაც მართალი მართალია ნებისმიერი მეზობელი ხალხი გვაჯობებდა და ეთყოდა მინოტავრეთან ასამბლეა როგორ გაუშვებდა ხელი და ამას ვინ გაუშვებდა ხელი და გაიუს იულიუს კეისარიო ჩვენიანიაო მითხეს და რა იცი მეთქეს მატრი как зовёт гай почти как хайк ა და მეუთხე ატერტულიან ну კარგად თავდება გვარი я этого не знаю და მეუთხე როგორ ტერტულიან нам чужого не надо гайუს იულიუს კეისარი იყო ტერტულიანი არ უნდა ერთ სიტყვით ეს ამდენი საუბარი იმას მოვაყოლე რომ როდესაც ბერძნულ მითოლოგიაში ასეთი პლასტიკური ფორმებია სინამდვილეში იქ არის ველური ფორმებიც რომელსაც ვერ ხედავთ და ესო არის ნიჩეწერს ჯადოსნური მთა სილამაზეების რომელიც არის ახოხოლიკებული და ეს უნდა დავშალოთ ეს მთა და ნამდვილი საბერძნეთი არის იქო ქვემოთო და მან პირდაპირ ხმარა ეს ტერმინი ჯადოსნური მთა უნდა დავშალოთ რომ იპოვო სინამდვილე და ახსნა თომას მანის რომანისა ეგრევე ჩანს რომ ის რომ გაიგო საჭირო არის რომ ის რა ზემოდანა ანუ კულტურა რაც ადევს მთელი ამდენი მსჯელობები და ისინი უნდა წაშალო უნდა გამოჩხრიკნო და ქვევით იქნება რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ასეც არის და ეს მაინტერესებდა ახლა ამის ნახვა ქართულ თარგმანში მოგესწრებით ჩვენ რატაა გაკეთებული. ახლა მაინტერესებს გოეთე როგორ არის ციტე ეს ნიჩე ეს ნაწარმოებს ქართულად არ გვაქვს ჯერჯერობით ყოველშემთხვევაში ვიცი რომ ითარგმნება. რაც შეეხება გოეთეს წავედი გოეთესთან მე თქვი ახლა რა თმინა ქართული თარგმანი აგერ ბიჭო პასტერნაკის თარგმანი სადა არა. ვეცებ არ არის უბრალოდ არ არის ნახსენები რომ თა შეშ ჯადოსნური მთა შეიშალა. არ არის უბრალოდ. რაღაცა არის მთა რაღაცა, მაგრამ არ ჯადოსნური არ თა არ შეშლა, არ არის. მეთქვი რა სკავს ეს? ავიღოთ ქართული. გრძნეული მთა შეიშალა. წერია სიტყვა სიტყვით ამ ძალიან ჩახუჭუჭებულ თარგმანში. თარგმნელი სტილს არ ვეთანხმები, მე სულ სხვანაირად თარგმნი. მე თარგმნი რაღაცებს. სულ სხვანაირად თარგმნი, მე რო თარგმნი სტუდენტმა არ უნდა თქვას ეს სიტყვა არ ვიციო. მე მაგალითად სიტყვა რო იქნება ვაშკარანი ციკში იმ ციკს არ მივიჩნევ თარგმანად სწორად და გავასწორებდი მე რო ვთარგმნი. ეს სულ ვაშკარანია ასე ვთქვათ. ანუ სრულიად სხვა თარგმელობითი პრინციპია. რომელიც ასე ამ ციკნის თარგმნას დაჭირდა 40 წელი და კიდე 40 დაჭირდება მეორე ტომის თარგმნას, მაგრამ არ დაგავიწყდეთ გოეთეც 60 წელი წერდა, არა პრობლემა. თავარია ჯამთელათი იყოს და თუ წერდიანი და დაამთავრა. ეს ადგილები რო შევამოწმო მივხვდი რომ პასტერნაკი უბრალოდ მიქარავს და მიქარავს რატო? თუ გენიოსია.
გენიოსი კაცი, თავისუფალია. იცით როგორ თარგმნიდა ქართულ პოეტებს? მაგალითად, ქართულმა პოეტმა დაწერა დიდი წვალებით. დაწერა ხრჩები, ოტელო, უდეს დემონოდ. დელიამბავია. ნახეთ რა შექსპირული სახეა. მეო, ძველი თბილისი აღარა და მე ხრჩები ოტელო და ამყავს დესდემონა, ვერავის ვერ ვახჩოფო რა. ა მაგარი რა მეთქვა რა. გრიშაშვილი, წინვალე პოეტი. ერთი პერიოდი ითქმებოდა რომ გალაქტიონზე მაგარი იყო. ერთი პერიოდი თვითონაც დაიჯერა. მაჩვენეს ეს ის შემთხვევა, მაგასაც ქალები უყვარდა ძალიან. ღმერთმა ხელი მოუმართოს მაგ საქმეში, გადასწარები კაცი იყო. ყველაფერს რო თავი დავონებოთ, დაგვიტოვა შედევრი, ძველი თბილისის ლიტერატურული ბოჰემა, წიგნების წიგნი. მე ფიქრობ, ეგეთ წიგნები ქართულად არცა და რამდენიმე გვაქვს ასეთი. არის ვახტანგ ჯავახაძის უცნობი, არის ამის ეს წინალე წიგნი. ერთ სიტყვით თარგმნის ახლა ამას პასტერნაკი. დაინახა რომ სულ არის თბილისი, სულ არის აღმოსავლეთი, სულ არის ხარფუხი და ესა და ესა და აბანო და ამბავი და უცებ ოტელო და დესდემონა. და შეცვალა. და დაწერა. დაინახა ცოტა სიტყვას, მაგრამ მაინც ლიტრეს რუ და ასე შემდეგ, მაგრამ ის მე რო გითხარ, ის ძალიან მაგარი. და გარდა ამისა, უმარტივესი გზა. აი რამე წიგნი გინდათ, ხო? ეუ ასახელეთ ამ წიგნს, ეუბნებით ფორმატს და ეუბნებით, მაგრამ თუ რუსული წიგნი ადვილი არის. ეუბნებით მაგალითად პრეს კლადბიშე ეპაბ სკაჩაც. პირდაპირ პოულობს დააჭირეთ ისე უკვე აქ არის. მე ჩაგაბარებ ანგარის ერთი კვირის წინ ვიყავი პრაღაში. და მივადექი ჩემ ძმაკაცებს, რომელიც მუშაობენ რადიო თავისუფლებაში. რადიო თავისუფლების შენობა გავს ძალიან ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო შენობა საქართველოში, რაღაცა დიდი და დახურული და ვერ შეხვალდა ავტომატები და ამბები. მაგრამ ძირფასი არის არა მარტო იმით, რომ ეგ ბიძინა და დათო და კაი ადამიანები და ოქრო და სხვა მუშაობენ, არამედ იმით, რომ გადმოიხედავ თუ არა აქეთ, დაგხვდებათ მსოფლიოს ერთ-ერთი დიდი საოცრება, რომელსაც ჰქვია პრაღის სასაფლაო. პრაგის სასაფლაო არის არა მარტო სასაფლაო, სადაც სამხანაგი კაფკა განისვენებს მაგალითად. არამედ ადგილი, სადაც ანტიებრაული შაბაშები ხდებოდა და გამოსვლები და სხვა. და ადგილი, რომელიც უნდა იცოდე, არა რომ თუ იცი რომ კარგია, როცა კითხულობ უმბერტო ეკოს პრაგის სასაფლაოს. აი სწორედ უმბერტო ეკომ განიზრახა, შეექმნა ყველაზე აუტანელი პერსონაჟი მსოფლიო ლიტერატურაში და არქვა მას სიმონე სიმონინი. და ვინაიდან სიმონია კაის არაფერს არ ნიშნავს, საეკლესიო ნივთებით ქურდობას და ვაჭრობას, კარდინალის და ასეთ შემდეგ ტოდებებით ნიშნავს, ამიტომ იფიქრა, რომ მაგარი რაღაცა თქვა. მაგრამ დავიწყდა, რომ ჩვენ მკითხველები საინტერესო ხალხი ვართ, პირველ პირში დაწერ. პირველ პირში დაწერ გმირს, როდის იყო, რომ ვაფურთხებდით ეს, ხო მე ვარ. თან არ დაგავიწყდეთ. ერთი პატარა თვით ამ საზღარკაც, ერთი თვისება აჩუქა. კულინარიის მამა. ჩემი უსაყვარლეს პერსონაჟია. მან მაგალითად ზღვის ზღარბის დამზადება ისე აღწერა, რომ ზღვის ზღარბის ადვიშოვოთ. ჩემი პრობლემა. მე მზად ვარ ერთი ორი შეკითხვისთვის. ზიუსკინძე კარგად ვარ, იმიტომ რომ ხო. ნუ ახლა რა ერთი. არა, რა თქმა უნდა, უამრავი საზღარი პირ, მაგრამ ხო გითხარით. მას შემდეგ რაც ბესი დაიწერა და თან როგორ გააკეთა დოსტოევსკიმ ცფიერად, მამა ვერხოვენსკის საწღელი გაეკაცია რა. მაგრამ მთელი მისი თვისებები შვილში გამოვლენილი არის საზიძღლობა და იმის მერე სულ მაგას ვადარებ, იმიტომ რომ სტავროგინიც კი რაღაცა კაცია რა. იმას რა რედმეტები აქვს. თუმცა ზიუსკინ საერთოდ უყვარს განსაკუთრებით, ისე იგი ზიუსკინდის მერე ძალიან პარიში დავდიოდი ასე. მომეჩვენა რომ სუნია. პარიში სუნია. პარიში მართლა სუნი. ოღონდ ეს არის სუნი ლადურესთან, მაგალითად ლადურეს მაკაღონის, მაკარონი, მაკარონი არა, ხო იცით რაცა. ძალიან პატარა ნამცხვარია. ძალიან მაგარი. და ლადურეში მეგობრებო, კრუასანი არის შეკრული, წარმოგიდგენიათ. აი კრუასანი ხო ასეთ ნახევარმთვარე. და ამას ეს მხარეები ასე ერთმანეთს უერთდება. და ეს უბრალოდ ნანახი რო გაქვს უკვე ნიშნავს, რომ ლადურეში ნამყოფი ხარ. ანუ 5 ევროიანი კრუასანი გიჭამია, ევრო და 10 თეთრიანი კი არა, 10 ცენტიანი. არამედ ის რომ არის კითხვები. კი როგორ არა?
მე ფიქრობ, რომ ნამდვილი კარგი წიგნი არც არასდროს არა ერთხელ წაკითხული. პირადად მე მაგალითად ყავს რამდენიმე ავტორი, რომელსაც კითხულობ ხოლმე. ეს მე გამიჩნდა ეს იდეა ასე. იყო ესეთი კაცი ვოლტერ ალენი, რომელიც ყოფილა დიდი ფრანგი ფილოსოფოსის, პოეტის და აკადემიკოსის პოლ ვალერის ნაცნობი, რომელიც ამბობდა, რომ ექვსი წიგნი საკმარისი, ექვსი. ოღონდ ექვსი ავტორი. ამ ექვსი ავტორი და ერთი ბალზაკი იყო და გასაგებია, რომ ბევრს კითხულობ, მაგრამ ის ამბობდა, რომ თუ ვინმე არიცის, რასტინიაკი პირველად სად გამოჩნდა, იმან არაფერი არიცის. რასტინიაკი პირველად თურმე რაღაც პატარა მოთხრობაში გამოჩნდა და არა რომელიმე დიდ რომანში. მე დაახლოებით ასეთი რაოდენობის ავტორები მყავს, რომელსაც ყოველთვის კითხულობ ხოლმე. არ დავმალავდა ორი მეტოქე მუდმივად ჩემში ისევე იბძვის, როგორც მეზობელ ქვეყანაში და მიუხედავად იმისა, რომ ოკუპანტები და საზღვრები არიან, ვერაფრით ვერ შევეშვი ტოლსტოის და დოსტოევსკის კითხვას. და უნდა ვთქვა, რომ დიდი ბედნიერება არის. თუ გინდა ნახო რა ოსტატობა, ალბათ ტოლსტოი უნდა იკითხო, მაგრამ თუ გინდა გაიგო მაინც რა და კიდე რისი გაფუჭება შეგიძლია, დოსტოევსკი უნდა იკითხო. თუმცა რა თქმა უნდა, სხვებიც არის. მე ძალიან მიყვარს პლატონოვიც, ხანდახან ვკითხულობ, მაგრამ ძალიან ხშირად ვკითხულობ სწორედ იმ წიგნებს, ბატონმა გაგამ ახსენა, რომელსაც ისე იგი ვიღაცებმა დაადეს ბეჭედი, რომ ეს იყო და უკვე აღარ გვინდა. ანუ მე მაგალითად ვკითხულობ ხშირად დიკენს. იმიტომ რომ ეგეთი მართალი მწერალი იშვიათია. მე საერთოდ მეჩვენება, რომ დიკენსი რაღაცნაირად, მას ჰქონდა კრიმინალური მიდრეკილებები, მას ასევე ჰქონდა მიდრეკილებები, რომელიც ფროიდისთვის აღმოჩნდა დიდი საგანძური ცოლის დამოწმ, ნუ მოკლედ მთელი ამბები არის იქა. მაგრამ მან აჩვენა, როგორ შეიძლება კაცმა დაარღვიოს კანონი. ოღონდ რომელი კანონი, იცით, ის კაცების დაწერილი კი არა. ბუნების კანონი არის, რომ თუ ბავს დედის სითბო მოაკლდა, თუ და მამის სითბო მოაკლდა, თუ მას ცემდნენ, თუ მას ამუშავებდნენ, რაღაცა კრიმინალი გახდება. და აი არ გახდა. იმიტომ რომ და ისაა ძვირფასი, რატომ მათ არ და არა ის რომ როგ ხდება, ვიცით, რომ 100-დან 99 შემთხვევაში ასე ხდება ხოლმე, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს ის უნიკალური დიკენსი არის უნიკალური ერთის ავტორი. ამიტომ მე ის 10 თავით უფრო მაღლა მიყენია ვიდრე ბალზაკი. რომელსაც ვერ დავმალავ და კითხულობდი სიამონებით, მაგრამ ვერ ვკითხულობ, იმიტომ რომ მაგისმა აღწერებმა შემჭამა უკვე, ესე იგი აღარ შემიძლია. ძალიან ბევრს ამბობს, ძალიან ბევრს ლაპარაკობს და კიდე უცხოელები აბრალებდნენ დოსტოევსკის, რომ ბევრს ლაპარაკობს და სომერსეთ მოემი მაგალითად ამბობდა, აუ ძალიან ბევრს ლაპარაკობს და ამას წინა სომერსეთ მოემის წაკითხვა, გადაკითხვა მომიწია და მომეჩვენა ეს მართლაც ვინაა, რომ ზედმეც თურმე ლაპარაკობს. მაგრამ გარდა ამისა მე მიწევს მეორეჯერ წაკითხვა ზოგიერთ ისე წიგნის, რომელსაც ვერც კი წარმოვიდგენდი თუ მიუბრუნდებოდ, თუ გადაცემა მაქვს რადიოში და მე ახლა ეს მე მახსოვს იმის მიხედვით გადაცემაში ვერ ვლაპარაკებ, ამიტომ სულ ცოტა თვეში 4-5 წიგნი წასაკითხი მაქვს ხოლმე. ჩვენს რეჟიმში ეს ძალიან ძნელია მოგეხსენებათ, ამიტომ არ არის დასამალი, რომ თუ სადმე დამინახეთ ესე იგი სესიაზე, სადმე და კომპიუტერში თუ ვიყურები, უნდა იცოდეთ, რომ იქ წიგნია. ერთადერთი რაც ესე იგი, რასაც ვერ მივაღწია ჯერჯერობით ერთ-ერთ ელექტრონულ მაღაზიასთან, ლიტჯისთან, ეს არის, რომ მათ არავითარ შემთხვევაში არ სურთ, რომ მათი წიგნები მაკინტოშზე წავიკითხოთ. რატო არ ვიცი, ყველა კომპიუტერი კითხულობს მაკინტოშის გარდა. რატო ჩაგრავენ, არ ვიცი. მივწერე წერილი და გვაქვს მიმოწერები და რაღაცა და მაკინტოშის ამბავი კიდე ეგეთი არის მოგეხსენებათ, რომ მანქანა შეიძლება ყავდეს ნებისმიერი გადაადგილების საშუალება. ხოლო კომპიუტერი უკაცრავად, მაგრამ რომელსაც მუშაობა არ შეუძლია, იმას მე კომპიუტერს ვერ უწოდებ. Windows სისტემების მე მისი დიდი გულშემატკივარი ვიყავი, ძველი კომპიუტერის სპეციალისტი ვარ. Windows სისტემები კარგად ვიცოდი, მაგრამ ეგეთი მოუხარშავი და დაუმთავრებელი და ყოველდღე თითო აპგრეიდი რო ჭირდება სისტემები, ამოვიდა ყელში. ამიტომ ცოტა მეტი გადავიხადე და Macintosh-ში მაქვს, მაგრამ რომელსაც არაფერი ცუდი არ ემართება, მაგრამ აი ლიტჯისთან კონფლიქტი აქვს. სამაგიეროდ საბაკონჯისთან არ გვაქვს არანაირი პრობლემა. იცით, რომ ბევრი რამ იქაცაა და იქაც არის.
ასე რომ ერთი და იმავე ციგნეს, აი ვებხისტყაოსანს, რა თქმა უნდა, ერთხელ ვინ კითხულობს? ვებხისტყაოსანს ან სულ კითხულობ, ან საერთოდ არ გაქვს წაკითხული, იმიტომ რომ სკოლაში ვისაც გონია რომ რამე ისწავლა, ეგ მაპატიეს, მაგას წაკითხვა არ ქვია. მასეებს ადგილებიც მოწონდა და საბჭოთა იდეოლოგიას იმას გასწორენ და მე და არაფერი. და ვიღაცას გონია რომ ერთი რიგითი ნაწარმოებია სამწუხაროდ. ბევრისთვის აღმოჩენაა რომ ვაჟაფშაველას ალუდა ქეთელაურში არის განზრახი თუ არაგანზრახი, მაგრამ შეცდომა. 24 საათი არის არასწორად აღწერილი. იმიტომ რომ თუ წაიკითხავთ ყურადღებით, აღმოაჩენთ რომ სიზმარი თუ დაესიზმრა და თუ სწორად ყובה, მაშინ გამოდის რომ სიზმარი მანამდე დაესიზმრა, სანამდე ამბავი მოხდებოდა და საიდან დაესიზმრა ის კა. ხო, ასე იქნება, მაგრამ თავები რომ დავდოთ თავთავის ადგილას, მაინც არაფერი არ გამოდის. ამიტომ მე ვთვლი რომ განზრახი შეცდომა, მაგრამ მოქალაქეები ცხოვრობენ მშვიდად. 600 სტრიქონია. უპატარავესი პოემა მაგხელა ლექსებს წერდა ბროცკი. და არავის არ აქვს წაკითხული სერიოზულად. იმიტომ რომ კითხო, ხო უნდა დაინახო და ხო უნდა გაგიჩნდეს ეს კითხვა, რომ ვაჟა რას ამბობ, აბა საიდან, როგორა თუ ბევრი ყავს ეგეთი ავტორი, სადაც გინდა გაიხედავ და ესა ამას წინათ მიფრინავდი რაღაცა, ჩვენ დავფრინავთ ეკონომ კლასით. ხედავ ბიზნეს კლასში ქართული მწერალი ზის, გავსკვდი გულზე. იმიტომ კი არა რომ იჭდეს რა სადაც უნდა რა. კაცო ისო თან მწერალია და თან ქართველია და თან ბიზნეს კლასში აღმაშფოთებელია, იმიტომ გალაქტიონი საერთოდ ამჯდარა და ის გამახსენდა. გამახსენდა მისი ნათქვამი და კინაღამ უთხარი, იმიტომ ის ვინც იჭდა ისიც პოეტი იყო და უნდა მეთქვა ესე, მაგრამ მე უხერხულა. გერმანიაში მიფრინავდა ეს თვითმფრინავი და იქ არის ნათქვამი ასეთი: გაგზავნონ, როდესაც პოეტი ცუდი პოეტია, რაღაცა მიეთ მოეთია, გაგზავნოთ ვაიმარს ავიო კალათით, უკან დაბრუნდება კიტრით და სალათით. და ისე აგიხდათ ყველაფერი, უკან მობრუნებული ორი დიდი ჩემოდანს მოაცრებდა წერალი, რომელიც მოგეხსენებათ ბიზნეს კლასში ორი ჩემოდნის ჩაბარების უფლება. ანუ გაგა, დიახ. ვენი ლექცი ორი კაცი ვიცი ლიტერატურაზე საინტერესო ლაპარაკი. ქართულად ლევან და რუსულად დიმიტრი ბუიტოვი. და ჩემზე კარგად. არც ეს არ ვეთანხმები კონცეფციაში, ესეც უნდა იყოს. იმასაც დავამატებ, რომ რას ფაქტია ლევანა წაიკითხა. თავის თავზე ძინავდეგა და ლიტერატურას არ ჩნდება ისა. შუამავალი, ასე ვთქვა, და თქვენ შუამავალი ყავთ ნამდვილად დღეს. მაგრამ მაინც ეს არის ლიტერატურა. ეს არის ლიტერატურა, როდესაც ადამიანი გაჩვენეს რამხელა სიამოვნების, ხო კიდე მესამე არის ის ჰერმან ჰესეს წიგნის მაგია. გაიწიგნე. ხო და რამინდოდა ისეთი თქმა, რომ აბსოლუტურად სოლიდარული არის იმ ხრივ, რომ ეს რო განიჭებს სიამოვნებას, იგივე ძიგენსი, რომელიც მე სუსხვა რაღაცისთვის მიყვარს, ესეთი გემრიელი წასაკითხი, მარტო გოგოლი ვიცი. აი, როდესაც ესეთი ძველი ჩახუჯუჯებული ძიანდაზე კარგი. და გაკ ყოველთვის სასიამოვნო საქმე, სასიამოვნო, არა, მუსიკაც არის, კინოც შეიძლება იყოს. აი ხატრობა უკვე ნაგებად მუშუნდა ერო ხშირად შორსა, რომელიც ყოველთვის შენთან ერთად არის და ეს კაცი მართლა სულ ამ კინგლით და ის საოცარი რაღაცა, ცოტა ასეთი და ალბათ მაინც არ ამგონია რომ პროცენტი იგივე იყოს, იმიტომ რომ გართობა აქ ცოტა მეტია დღეს ელექტრონული თამაში მაგალითად, იმისი 60% მეტი თუ არა იკითხავდა წიგნს. და ჩვენ უნივერსიტეტში არის კარგი კურსი, ლიბრი მაგნი ქვია და ყოველი სემესტრის დასაწყისში ხოცვა მიდის რა უნდა ვასწავლოთ ამ წელს. და რა თქმა უნდა, არავინ ამაზე ვერ თანხდება, ან ბევრი გაუმივიდა და სულულად კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გასრავათ. მე მინდა დიდი მადლობა ბატონ გაგა. მინდა ერთ რამეში დაგეთანხმოთ, რომ ბიკოს არც მე არ ვეთანხმები. მე გაცილებით უფრო
მე მგონია რომ ლიტერატურას მეტი სიყვარული ჭირდება. ბიკოვი პრეპარაციას უკეთებს ბევრ ამას და მე არ მომწონს. რა შეეხება ჰესეს, ეს იდეალია რა თქმა უნდა. ჩვენ შეიძლება წარმოუდგენელი რამეა, რომ იყო დიდი მწერალი და იყო დიდი ციგნით მოყვარული. შეუძლებელია, მაგრამ არის გამონაკლისი. მაგაზე თქვა ზუსტად აი ესეთ რამეზე თქვა პოლ ვალერიმ, რომ იყო ერთდროულად ფილოსოფოსი და პოეტი, ეს იგივე იყო ერთდროულად გემის კაპიტანი და მხატვარი მარინისტი. იმიტომ თან ზღვას ხატავდა და თან ამ ზღვას მიარღვევდა ამ გემით და ანუ მისი გულისამრევი სინამდვილე იცოდა, შეუძნებელია, შეუძლებელი. მაგრამ ჰერმან ჰესეში ეს რაღაცნაირად, ნუ ციგნის მაღაზიის გამყიდველი იყო, ახლა ეგ არის პატარა წერილები, როგორ წესი, მეგობრებო, ციგნესთან კავშირში არ არიან. თომასმა საერთოდ ნაცნობი ეგრე როგორ შეიძლება დროის დარგვა ციგნის კითხვაზე. დიახ, ნამდვილად მახსია ალბათ. მაგრამ ვიცი ერთი რამ, წერილების დიდი ნაწილი არიან ექიმები. ანუ დიდი კაი ხელა ნაწილია ექიმების. არის ნაწილი აფთიაქარების, მაგალითად იფსენი თქვა და სხვა. და ძალიან იშვიათი არის ციგნთან დაკავშირებული გამომცემელი და სხვა. ჰერმან ჰესე მაგხრივაც გამონაკლისი. ჰერმან ჰესე საერთოდ ეს ფანტასტიკური სახელი არის, რა თქმა უნდა. დიდი ბედნიერება არის, რომ ესეც გვაქვს ახლა ქართულად და ესეთი სრულიად ასატანი თარგმანებით. რა შეიძლება პროცენტს? Ну, а так, мне арасодес армянгарише. Мне убрат вици, ро сабчота дрошит арамин арафес ар киткулобда. Убрат, роца лапараки ари, ჩვენ киткулобдит. თქვენ киткулобдит, მე киткулобдит, თქვათ. მაგრამ сахლები იყო სავსე ციგნებით ხელუხლებელი. მე ერთ-ერთი სახლი ახლა აღარ ვასახელებ. ციგნები გამონქონდა და სულ ჩხუბი იყო, არ წაიყო და სუპერებში იყო. წავიღებდი რამეს, ჩაუდებდი სუპერში, ციგ ჩუმად გამოვიტანდი. მე უკან ვაბრუნებდი ახლა კი არ მომიპარავს, მაგრამ არ გადაშლილა არასოდეს. მე ისიც რა მინახე თქვენზე, მაგარ რა მინახე. ესეთი აცვეტიყო ციგნები. დიახ. გაყრილი ქონდა კინა შიგნით, ესეთი ორი. არ წაიქცეს. არ წაიქცეს. ორ არ წაიქცეს. კი ბატონო, ბოლო კითხვა იყოს თქვენ ჭირმე. თარგმნელი სწორედ ის ადამიანი არის, რომელიც წერილის მეგობარია. ან ფან თარგმნელი წერალია იგივე. და რა თქმა უნდა, მასთან შეთანხმებით მას ნაწილობრივ აფუჭებს. თუ თარგმანის ამბავი ასეთი არის, თუ ესაა პროზა და თუ დიდი პროზა, ჩავთვალოთ, რომ იგი თარგმნება თითქმის 80%-ით, იმიტომ რომ 20% მიდის ოსტატობაზე და ენის თავისებურებაზე, მაგრამ 80% იქიდან მოდის. თუ პოეზია, მე ჩემი აზრით მის თარგმნას არანაირი აზრი არ აქვს, გარდა ერთისა. 2% თარგმნება ამბობენ, მაგრამ ერთი აზრი აქვს მარტო, რომ ქართულად რო წაიკითხავ და მოგეწონება, იქნება ორიგინალისკენ წახვიდე. იმიტომ აი მაგალითად, სევდა სულში ჩასახული უკრავს სულის კლავიშზე, თქვა ასეთ სიტყვებს. არც ერთი ეს სიტყვა ფრანგულ ორიგინალში არ არის. არც ერთი, არც ევდა, არც სული, არც კლავიში საერთოდ არაფერი არ წერია. იქ წერია ასეთი რამ: les anglons long, de l'auton, de violon, blesse mon cœur d'une langueur monotone. ხო? სხვა რამე წერია. მაგრამ ქართულმა ახლა ეს ვერ თარგმნა რა, les anglons long, de l'auton. ხოდა დაგვიხუჭუჭა. ეს გივი გეგეჭკორის თარგმანია. გივი გეგეჭკორის მადლიერი ვარ მე, მაგალითად რომ მაგი რო წავიკითხე, მივხვდი რომ ის ვიღაცა ვერლენი ძალიან მაგარი უნდა იყოს და ვნახე ფრანგულად. De la musique avant toute chose pour cela préfère l'empire. ამის თარგმნა შეუძლებელია. სიტყვა სიტყვით ეგ არის მუსიკისათვის უპირველეს ყოვლისა და ამისათვის შეარჩიე კენტი. ხო, მაგრამ აი გითარგმნეს მე რა. რამე ვქენი ახლა მე. რა თქმა უნდა არა. იმიტომ რომ პოეზია ესა ვალენტობები. პოეზია ეს არის ორი სიტყვა, რომელიც ერთად არიბადება. ორ სიტყვას ერთად პოეტი სვამს. პროზაში ეს არ ხდება. ეს პოეზიაში ხდება. მესმის ამ წამწამების კანკალიო, გალაქტიონი ამბობს.
და რუს მეუბნები ამას უთარგმნი რომ მესმის წამწამების კანკალი და ის მეუბნება ვიდიშ какой большой поэт он слышит то чего мы даже не видим ხო ეს რა თქმა უნდა კეთილგანწყობი ლოცა ხარ მესმის ამ გამძაფრების წამწამების კანკალი შეუძლებელია ითარგმნოს იმიტომ როგორც კი თარგმნი რომ ვერ მიხვდება რა უნდა კაცო და რა უბედურება ჩონჩხიანი ტყეების და დღეები და ვერ თარგმნი შეუძლებელი ოღონდ რა თქმა უნდა დიდი პოემები ითარგმნება კაი შემთხვევაში პროზად ყველა სასწილო შემთხვევა რომ ის პოეტი არის დიდი მოდი ხარ შენ საერთოდ ახლა პოეტი და თარგმნი პოეტურად ესე ორჯერ დასცინი ჩე როგორც პოეტს თარგმნი უბედავ და უკვე კარგია და მე რომ შენ არ ახარ პოეტი და ის პოეტია შენ პოეტურად თარგმნი ასეთ შემთხვევაში ითარგმნება პროზად ლეკონ დელილი დიდი ფრანგი პოეტი იყო მაგრამ ჰომეროსი პროზად თარგმნა ამიტომ ფრანგებს მეტი აღარ უთარგმნიათ ინგლისელებმა რო თარგმნეს ერთხელ მეორეჯერ მეშვიდეჯერ ორა ბოლოს ლატიმერის თარგმანი იქნებოდა შედევრად და წელს ახალი გამოიცა ანუ ყოველწლიურად ორი სამი თარგმნელი უჩნდება ხოლმე იმიტომ რომ ის ერთი არ დაიბადა რუსულად არის გნედიჩის თარგმანი და დამთავრებულია დაამთავრეს ყველაფერი თუმცა უნდა გითხრათ რომ გნედიჩის თარგმანში არის ერთი მეთოდური შეცდომა გნედიჩს გონია რომ ჰომეროსი არის არქაული და ამიტომ მას თარგმნის არქაული რუსულით და ძალიან სასაცილო ყველას ვისაც ჰომეროსის თარგმნა უნდა იმით რა ქვია არქაული ენით რომელიმე ქართულით რუსულით უნდა ესმოდეს რომ ჰომეროსი წერდა თავისი დროის ენაზე და ძალიან ყოფით ენაზე წერდა და არავითარ ჰაუ და ჰუ და ესენი არ არის საჭირო ეგ ძალიან სერიოზული მომენტია ამიტომ მეგობრებო კიდევ ერთხელ ფილოლოგები ნამდვილად არ გჭირდებათ შეიძლება ჩემისთან მე ჩემს ამ ტიპის ლექციას უწოდებდი სარეკლამო აგენტის მუშაობას. ჩვენ მუშაობთ, რომ შეგახსენოთ, რომ ეგეთი რამ არსებობს რა. კაი წამალია, კაი საპონია, რა ვიცი, ყველანაირი. კაი რამეა ლიტერატურა გამოგადგებათ. დაანჩენი თქვენიცით, რა თქმა უნდა. ერთი წამით ამჯერა, რომ ვიღაცა ჩემს გამო რამის დაიწყოს.